მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. ვაგრძელებთ გადაცემას, შეკითხვა მოწყურს. შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დაგვირეკოთ, დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები და ჩვენ შეძლებს დაგვარად გიპასუხებთ. სანამ ეთერში ზარი შემოვა, ჩვენთან არის შემოსული ასეთი კითხვა გვარებთან დაკავშირებით. კონკრეტულად აინტერესებთ მორწმუნეებს, რომ გვარების დალოცვა, რომელიც ხდება სამების საკათედრო ტაძარში, რა დამატებით, ესე იგი, მოთხოვნებს კიდევ მოიცავს. ერთ-ერთი პირველი აუცილებელი გვარებთან დაკავშირებით, რაც უნდა ითქვას, ის არის, რომ გვარების კურთხევას დაემატა ახალი უწმინდესის ინიციატივა, რომ სანამ გვარი იკურთხება, მანამდე გვარებში უნდა შედგეს ფსალმუნთა ჯგუფები. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, დანამატი, იმიტომ რომ უამრავი გვარი დაილოცა და შემდეგ ეს გვარები ისე დაიშალენ და ისე დაუბრუნდნენ თავთავის ადგილმდებარეობას და ისე გათიშულები დარჩნენ, რომ რაღაცა ლოცვითი გაერთიანება მათ შორის არ მომხდარა. ამიტომ უწმინდეს ახალი ინიციატივაა, რომ გვარებმა, სანამ მოხდება მათი დალოცვა და რა თქმა უნდა იმ გვარების დალოცვა, რომელიც გვარების დალოცვაც მოხდა, გააკეთონ ფსალმუნთა ჯგუფები. პირველი, რაც უნდა ითქვას აქ, ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ გვარებზე, გვარი სახარებაში არ არის უბრალო მოვლენა. ჩვენ გვარს ასე უბრალოდ არ უნდა შევხედოთ. იმიტომ რომ თუ დააკვირდებით კარგად, როდესაც მაცხოვარი მოდის და მოციქულებს ირჩევს, პირველი გამორჩევისას, რასაც აკეთებს, მოციქულებს უცვლის სახელებს. მაგალითად, პეტრეს ერქვა სვიმეონი და მაცხოვარმა თქვა, რომ შენ გეწოდება პეტრე. და 40 ციკულს იოანეს და იაკობს უცვლის გვარებს. და ზარი ეთერში. გისმენთ ზარი ეთერში? და გავაგზავნე. დალოცვა მოგცეთ ღმერთმა, გისმენთ. დიდი მადლობა, мамо. მე გახლა ვარ ჩადუნელების გვარის წარმომადგენელი, დათო ჩადუნელი. წევრი ვარ ჩვენი საგვარეულო კავშირისა და თქვენი სიტყვის სამებრ ჩვენი გვარის დაილოცა პატრიარქის მიერ. დიდი მადლობა მოწვიდესობა. სამნახევარი წლის წინ დიდგურობა დღეს და ჩვენც მსგავსად სხვა გვარებისაც შევქმნით ეს კავშირი, საგვარეულო კავშირი, დავაარსეთ, შეიქმნა ფონდი, გვაქვს ინტერნეტ გვერდი www.chadunelij.gr და ასევე Facebook გვერდი ქართული შრიფტით ჩადუნელი საგვარეულო კავშირი. ვიყავით რეგიონებში, სადაც ჩვენი გვარის განფენა ხდება და ფუძესოფელს ჩვენსას ქვია სოფელი გეცამანი, რომელიც მდებარეობს ხარაგავლის რაიონში. მიზანი არის პირველი ფუძესალოცავის აღდგენა, კეთილმოწყობა, ამოქმედება. მაგრამ ამის მიუხედავად, რომ აი დამრჩილიცა ვართ რაღაც ღონისძიებების გატარდა, ну, აი ამ დიდი ბიზნეს მისაღწევად ძალიან გაგვიჭირდა სასწრების მოძიება. რიცხოვნობა ჩვენი, როგორც ვიცით, ვართ 4000-ნი. ზოგი, ну, მათ შორის ზოგი უცხოეთშია უკვე დასული, სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ არ ვიცი. და მინდა რომ აი თქვენ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, განგვიმარტოთ თუ რას ნიშნავს ეს ფსალმუნების ჯგუფები, რატომ არის კარგი და აუცილებელი და თუ რა ძალა აქვს ღვთის წინაშე ფსალმუნებით ლოცვას და ჯგუფებში ლოცვას. და მინდა რომ კიდევ ერთხელ გაგვამხნევოთ და დაგლოცოთ თქვენ, რომ აი მეტი მოგიყვება. მადლობა შეკითხვისათვის. ძალიან დროული და კარგი შეკითხვა იყო. დიდი მადლობა ჩადუნელების გვარს, კონკრეტულად დავით ჩადუნელს. და ორი სიტყვით უნდა ვთქვა გვარის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი რამე ამ გვარების დალოცვაზე. პირველ რიგში, რა შეეხება გვარს, გვარს რა მნიშვნელობა აქვს ბიბლიაში? რამდენიმე ადგილზე ჩვენ გვარები მოხსენებული გვაქვს როგორც რაღაცნაირი მნიშვნელოვანი გუნდი წარმომადგენლობითი, ერთი სისხლისა, ერთი აზროვნებისა, ერთი სულისა ადამიანების,
რომლებიც თავის თავში რაღაცა კონკრეტულ ნებასა და ძალას მოიცავენ. როდესაც მაცხოვარმა გამოირჩია 12 ტომი ებრაელების, ძირითადად 13 ტომი იყო, ერთი იყო სამღვდელო, ლევიტელთა იყო სამღვდელო და 12 ტომი იყო ებრაელების, რომლებიც დასახლდნენ მთელ ისრაელის ტერიტორიაზე. ეს 12 ტომი იყო გვარები. ამიტომ გვარების მიხედვით პირველად დასახლდა მთელი ისრაელი და აღთქმის ხალხი. და გვარს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. რომელი გვარის წარმომადგენელი იყო ადამიანი, ეს თავისთავად უკვე იყო რაღაცა დიდი ძალა. ანუ ადამიანი თუ დაიბადებოდა რაღაცა კონკრეტულ ძალაში, ეს უკვე ძალას გვარში უკვე ძალას გულისხმობდა. ანუ ამ ადამიანისათვის იმ გვარში მოსვლით უკვე გამზადებული ჰქონდა წინასწარ, რო იტყვიან, სწავლება, ჯული, მადლი და წყალობები ღვთისა. როდესაც რომელიმე პატრიარქის გამო ილოცებოდა მისი გვარი, ან რომელიმე გვარის გამო იმ გვარში იბადებოდა დიდი პატრიარქი, პატრიარქს გულისხმობ მამამთავარი წარჩინებული პიროვნება, ეს ყველაფერი დამოკიდებული იყო რაღაც აი ამ გუნდურ ერთობაზე. იმიტომ რომ თვითონ მოსეც რო დაიბადა ისრაელის მოდგმაში, ის ამ მოდგმამ დაბადა, ლევიტელთა სამღვდელო მოდგმამ დაბადა, აარონის მოდგმამ დაბადა. და მოსეს დაბადება შემთხვევითი არ იყო, მას წინაპირობები ჰქონდა. შემთხვევითი არ იყო მარიამის დაბადება, რომ მერე მისგან მაცხოვარი დაბადებულიყო. და სახარებაში მთელი გენეალოგია აღწერილი, რომელმა გენეალოგიამ დაიმსახურა ქრისტეს მოსვლა დედამიწაზე. ასევე გვარებს რაღაცა ჩვენთვის ხშირად დაფარული დამსახურებები აქვთ ღვთის წინაშე. და ძალიან კარგად ჩანს სახარებაში, როცა მაცხოვარი მოდის, პეტრე შეუცვალა სახელი და ერქვა სვიმეონი და დაარქვა პეტრე. და იოანეს და მეორე მოციქულს იაკობს, რომლებიც ზებედე შვილები იყვნენ, ზებედე ძეებს დაარქვა ბანერგე ძეები, მათ გვარი შეუცვალა. ანუ ერთ შემთხვევაში მაცხოვარი უცვლის სახელს, მეორე შემთხვევაში უცვლის გვარს, ახალ გვარს აძლევს. ეს რას გულისხმობს? რომ გვარს აქვს დიდი მნიშვნელობა. თუ რა გვარის წარმომადგენელი ხარ, ვისგან არის, ვისგან მოდის ეს გვარი, ვის მიერ არის მონიჭებული. ანუ სახარებაში ხედავთ, რომ არის გვარები დიდი პატრიარქების, არის გვარი, რომელიც თვითონ უფალმა მიანიჭა, და არის სახელები დიდი პატრიარქების, არის სახელები, რომელიც თვითონ უფალმა მიანიჭა. აქედან გამომდინარე, გვარი როცა არსებობს რამდენიმე ათასეული, ვთქვათ, წარმომადგენელით, ეს უკვე დიდი კურთხევაა. ჩვენ რო დღეს დავიბადეთ და უამრავი ვირუსი აქვთ და უამრავი დაავადება აქვთ და უამრავი უბედურება აქვთ და ცოცხლები ვარ და ეს რაღაცა კურთხევით და ღვთისმადლით და წყალობით მოведით. და ეს რაღაცა დამსახურება ძალიან დიდი ჩვენი წინაპრების. და ასევე ჩვენს როგორ მოიქცევით და როგორ დავლოცავ ჩვენ მომავალს და ჩვენი მომავლისთვის რას გავაკეთებთ, ეს ჩვენ მომავალზე აისახება ყველა შემთხვევაში. ამიტომ აქედან გამომდინარე, ეს კურთხევა, რომ ჩვენ რაც მიგვიღია და რაზეც კიდევ გვინდა დავამატოთ და რაც უნდა მეორედ მოსვლამდე გაგრძელდეს და შეხვდეს უფალს, ეს კურთხევა შეუძლებელია ჩვენ მივიღოთ რაღაც ან ჩვენი წარმოდგენებით, ან ჩვენი ძალებით. ეს უნდა მოხდეს ლოცვით, უფლისწყალობით და უფლის მომადლებით. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ფსალმუნთა ჯგუფზე, ფსალმუნები არის ერთ-ერთი უნიკალური ლოცვათა სისტემა. ნუ რაზე ვლაპარაკობთ? მაგალითად, სახარებაში ამბობს მაცხოვარი, რომ მაცხოვარს ეუბნებიან მოციქულები: უფალო, ლოცვა გვასწავლეო. და მაცხოვარმა ასწავლა ლოცვა და დღეს ეს ცნობილია მამაუჩვენო, რომელსაც ეწოდება საუფლო ლოცვა. ეს არის ლოცვა, რომელიც უფალმა ასწავლა მოციქულებს. ასევე არის ლოცვები, რომელიც დავით მეფსალმუნემ, მოსემ, სოლომონმა და სხვადასხვა წინასწარმეტყველებმა ასწავლეს ღვთისერს. ეს ლოცვები თავმოყრილია ფსალმუნების სახით. ანუ უძველეს ეკლესიაში, როდესაც უნდოდათ, რომ ხალხს ესწავლათ ლოცვა, ეს ლოცვები კი არ დაიწერა ჩვენი წარმოდგენებით, ჩვენი შეხედულებებით, იმიტომ რომ ლოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სახარებაში თუ გახსოვთ, ნათქვამია, რომ წარმართებივით არ ილოცოთო. მათეს სახარებაშია: ნუ ლოცულობთ, როგორც წარმართებიო. აი ამას წინათ იყო მეზვერისა და ფარისეველის კვირა, სადაც ნათქვამია, რომ მაცხოვარმაო, ესიგავი მეზვერის და ფარისეველის, იმიტომ თქვაო, რათა
როცა ლოცულობენ, არ წარმოიდგინონ ადამიანებმა, რომ მართლები არიან ღვთისწინაშე. რო სწორად ილოცონ. ანუ სწორ ლოცვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სწორი ლოცვით ჩვენ ღვთისწინაშე ვასწორებთ სულს, გონებას, ჩვენ შთამომავლობას, ჩვენ მომავალს და ჩვენ წარსულის გამოსყიდვას კი შეგვიძლია. ამიტომ აქედან გამომდინარე მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი თუ რას ლოცულობთ. და ფსალმუნები ზუსტად ის ლოცვაა, რომელიც დაწერილია სულიწმინდისაგან. პავლე მოციქული ერთ ადგილზე წერს, რომ ჩვენ როდესაც ვართ განსაცდელში, მწუხარებაში და სხვადასხვა მდგომარეობაში, სულიწმინდა ლოცულობს ჩვენ მაგიერ. და ჩვენში მყოფი სულიწმინდა აღასრულებს ჩვენში რაღაცა ლოცვას. ანუ რას აკეთებს სულიწმინდა? ჩვენში იწყებს ლოცვას, რომ ჩვენც აგვიყოლოს და მასთან ერთად ვილოცოთ. აი ზუსტად ესეთი სულიწმინდის მოქმედებით დაწერილი არის ეს ლოცვები, ფსალმუნები. ამიტომ ვინც ფსალმუნებს ლოცულობს, ის თანხვედრაში მოდის სულიწმინდის ნებებთან და სულიწმინდის გრძნობებთან. და აქედან გამომდინარე, ფსალმუნების ჯგუფი არის ლოცვა, რომელიც ერთად აერთიანებს წარსულსა და მომავალს. თვითონ რომ იცოდეთ, ეს ფსალმუნები დაწერილია ძველ აღთქმაში და ახალ აღთქმაში აქტიურად მოიხმარება. ასევე დაწერილია იმ ხალხისთვის, რომელიც მოუნათლავი იყო, მაგრამ დღეს მონათლულები ლოცულობთ. ანუ ფსალმუნები თავისთავში მოიცავს ძველსა და ახალკაც ერთდროულად. მასში არის წარსულიც, აწყოც და მომავალიც. აქედან გამომდინარე, კარგად უნდა გავაანალიზოთ, რომ ეს კურთხევა უწმინდესისა, რომ გვარებმა შეადგინონ ფსალმუნთა ჯგუფები, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თვითონ აი გვარის დალოცვისათვის და იმ დალოცვის მერე შენახვის გამრავლებისას და წყალობისათვის. ანუ მარტო ერთჯერადი დალოცვა ეს არ არის ჯერ კიდე ყველაფრის მთქმელი და ყველაფრის მომცემი. ამიტომ აქედან გამომდინარე, რამდენადაც სერიოზულია თვითონ ეს უწმინდესის გადაწყვეტილება და რამდენადაც აი ეს რო იტყვიან, მადლიანი, იმდენად ჩვენ პასუხისმგებლობით უნდა მოვექცეთ და უნდა ვიცოდეთ და რწმენით უნდა მიუდგეთ ამ საკითხს, რომ სულიწმინდით ნათქვამი არც ერთი სიტყვა არ იკარგება. პირდაპირ ნათქვამია წმინდა წერილში. თუ ჩემგან რამე სიტყვა გამოვიდა, ის ცარიელი ჩემთან უკან აღარ ბრუნდება. ამიტომ თუ უფლიდან არის ეს ლოცვები გამოსული და ჩვენც ჩვენი თავიდან ამ ლოცვებს აღვავლენთ და ამითი ვილოცებთ და ამითი ვიფიქრებთ, ამითი ვიგრძნობთ და ამითი მოემზადებით და შევხვდებით განსასწრებს, სიხარული იქნება ეს თუ სხვადასხვა გადასალახი რაღაც აუცილებელი მოვლენა ჩვენ ცხოვრებაში, ყველა შემთხვევაში ეს ჩვენ საფრთხო გამარჯვებით დაგვირგვინდება. ამიტომ მადლობა ჩადუნელების გვარს ამ კითხვისათვის, ძალიან კარგი კითხვა იყო და მინდა რომ ყველა გვარმა გაითვალისწინოს შემდეგისათვის, რომ აუცილებლად შეადგინონ ფსალმუნთა ჯგუფები და უფლის დალოცვა არაცდება მათ გვარს, არც მათ შთამომავლობას და და წარსულში კიდე ვინც ყავდა ამ გვარს, იმათ ცოდების გამოსყიდვასაც კი შეძლებენ. გისმენთ ზარი ეთერში. გამარჯობათ. გამარჯობათ, გისმენთ. ამაო, ასეთი შეკითხვა მექნება თქვენთან. აი, დიდი შულის კანონის მიხედვით სასულიერო პირს, ну, არათიაკვას, ყველაზე კარგად ვთქვათ, ნაკურთ პიროვნებას თუ აქვს უფლება, რომ იყოს რომელიმე საკუთარი ქვეყნის რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაციის აქტიური მხარდაჭერი, მხარდამჭერი ან წევრი და მით უმეტეს პარლამენტის წევრი. და ეს შეკითხვა გამიჩნდა იმიტომ, რომ უბრალოდ ერთ-ერთი ჩემთვის ძალიან საპატივცემულო სასულიერო პირზე მას გაგონილი, რომ იყო რომ თვალსაჩინო პარლამენტზე ეს საბჭოს წევრი 90-91 წლებში. და აქედან გამომდინარე გამიჩნდა ეს შეკითხვა. ძალიან ხუთ არ შეთვალოთ, რაღაც პროვოკაციულ კითხვა თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებოთ შეიძლება. არა, პროვოკაციულ კითხვა ნამდვილად არ ავთვლით. სასულიერო პირს რომელსაც გულისხმობ. არა. მადლობა. მადლობა თქვენ კითხვისათვის. პროვოკაციულ კითხვას კი არ ავთვლი, პირიქით მე ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც სამწუხაროდ საქართველოს ეთერში არ განხილულა სათანადო დონეზე. ფაქტიურად რა ხდება? ჩვენ ეთერში განვიხილავთ მიწიური სასუფევლის ყველანაირ პოლიტიკურ ფორმაციებს, უფრო კარგი გაგებისათვის განმარტავ, რომ სასუფეველი ძველ ქართულად ნიშნავს სამეფოს,
სუფევა ძლქართულად მეფობაა და სასუფეველი სამეფოა. ეს არის რაღაცა პოლიტიკური წყობა. სახელმწიფო სახელმწიფო წყობა არის და დღეს ყველანაირ სახელმწიფოებრივ წყობას მიწიურს განვიხილავ და არ განვიხილავ ზეციურ სახელმწიფოებრივ წყობას. რასთანა გვაქვს ჩვენ საქმე? ძალიან რთული თემაა და რთული თემა არ არის, უბრალოდ ძალიან მოცულობითი თემაა და მე შევძლებ, რომ თუ რაღაცა არ იქნება ზარი ეთერში და შევძელიმე და ყველაფერი რო დაწვრილებით აღწერო, გასაგებად მოვიტანო სმენელის ყურამდე. რა შეა საქმე? ძალიან კარგად ვიცნობ ჩვენ დავით მეფსალმუნეს, რომელიც არის სახარებაში თუ ბიბლიაში თუ ნახავთ, რაღაცა ზნეობაში ძალიან დიდი დეფექტები ჰქონდა. მაგრამ მას ჰქონდა ერთი უნიკალური თვისება, რომელი თვისების გამოც უფალმა გამორჩია ეს ადამიანი ერის წინამძღოლად. და ეს თვისება მას დღემდე ეთვლება ერთ-ერთ უნიკალურ თვისებად. რა თვისებაზეა ლაპარაკი? დავით მეფსალმუნე სანამ გამეფდებოდა, ისრაელმა მოითხოვა მეფობა. ანუ რა ხდება? ისრაელს ღვთისერს არ ყავდა მეფე. მეფე ყავდა წარმართებს. რას გულისხმობს მეფე? მეფე გულისხმობს სრულფასოვან ხელმწიფეს, უფლება მოსილს ერზე, ბატონსა და პატრონს იმ ხალხისას, რომელსაც ის იმორჩილებს. და ეს ყავდა მაგრამ ეს არსებობდა ეს სტრუქტურა წარმართებში, მაგრამ მეფობის სტრუქტურა არ არსებობდა საღვთოერში. როდესაც ებრაელებმა მოითხოვეს მეფე, ღმერთმა ასეთ სიტყვა უთხრა წინასწარმეტყველს, რომ მათო ამით მე უარ მყვესო თავის მეფეთო და კაცის ჩანაცვლება მოითხოვესო. ჩემი ჩანაცვლება მოითხოვეს კაცითო. ამიტომ რადგან მოითხოვესო, წადი და დაუდგინე მათ მეფეო, მაგრამ ეს მეფეც მე უნდა დავადგინო. მაგრამ ერთი რამე იცოდენ, რომ მეფე კაცია და თავისას მოითხოვს. ახლა რა ხდებოდა? უფალი ისეთ რამეს თხოვდა ღვთისერს, რომ ამათ უნდა წარმართებივით ეთამაშათ, ეცეკვათ, გარყვნილებაში გადავარდნილიყვნენ, რაც უფლისაგან და უფლის მსაჯულებისაგან აკრძალული ჰქონდათ. ებრაელები ხედავდნენ, რომ ეს წარმართები ადამიანური გაგებით ბრჭყალებში კარგად ატარებდნენ ცხოვრებას. ამიტომ უნდოდათ ეს მეფე, იმიტომ რომ ეცხოვრა წარმართებივით და წარმართულად ენავარდათ, ესე რომ ვთქვათ. და მოითხოვეს მეფე და უფალმა უთხრა, რომ კარგი, მე თქვენ მეფეს დაგიდგენთ. და დაადგინა პირველად საული. აი საული როგორც კი ხდება მეფე, მას უჩდება ამბიცია წარმართული მეფობის, მაგრამ ის კარგავს ორიენტირს, რომ ის არის ღვთის ერის მეფე. რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ვითარებაში. აი საქართველოში მოდის მთავრობაში ხალხი, რომლებსაც აბსოლუტურად წარმოდგენა არ აქვთ, რომელი ქვეყნის ხელმწიფედ და რომელი ქვეყნის მეთაურად დანიშნეს ისინი და იწყებენ წარმართული აზროვნებით, როგორ მართონ ესერი. რა იგულისხმება ამაში? დავით საულმა გადაწყვიტა, რომ ის არის სრულფასოვანი მეფე და აღარ ჭირდება სამღვდელოება. ამიტომ, როდესაც ომის წინ უნდა დაილოცოს ერი, ის აღარ უცდის საულს და იძახის, რაში მჭირდება მე სამუელი და ავდგები და მე შევწირავ მსხვერპლს და თვითონ წირავ მსხვერპლს. მღვდელს აღარ უცდის. ამაზე უფალმა უთხრა, რომ შენ ეს რო გააკეთე, სულიწმინდა დაქტოვებს ამის გამო. და სულიწმინდა მიატოვა, ის მეფობის მადლმა მიატოვა და ფაქტიურად მან ანულირება გაუკეთა თავის მეფობას, საღვთოერის მეფობას. ანუ ის იყო დროებითი წარმოადგენი. რეალობაში რა ხდება? აი ეს მინდა რომ ძალიან კარგად იყოს გაგებული. ხდება ასეთი რამე. ღვთის ერის თავარი ამ დრომდე არის მსაჯული. ანუ მისი პარლამენტარიც, მეფეს და ყველაფერი არის მსაჯული. მერე ებრაელები ეთხოვენ მეფეს, რომ სახელმწიფოებრივი წყობა ქონდეს წარმართული. როდესაც მეფე მოდის და ხდება, მას უნდა მეფური ტიტულები წარმართებივით. ეხლა წარმართი მეფე რას გულისხმობს? წარმართი მეფე იყო როგორც უმაღლესი ქურუმი, ასევე უმაღლესი ხელმწიფე. რასთანაა გვაქვს ჩვენ საქმე? ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივ წარმართ წარმომადგენელთან საქმე, რომელიც არის უმაღლესი ქურუმი და უმაღლესი პატრიარქი და სამუელი, ეს საული ამბობს, რატო არ უნდა შევწირო მე მსხვერპლი,
თუ წარმართი მეფეები მსხვერპლ წირავენ. ამიტომ ღმერთის წარმომადგენელს აღარ უცდის სამუელს და თვითონ წირავს მსხვერპლს. როდესაც ეკლესია ეუბნება საულს, რომ შენ ღვთის ჯულს აღარ მისდევ და ეს ღვთის ხალხია და ამან შენ კანონებზე კი არ უნდა იაროს და ადამიანის კანონებზე. კაცთა კანონებზე კი არ უნდა იაროს. ღვთის ხატებისა და ღვთისერის კანონებზე უნდა იაროს. საული ბრაზდება და წამიდის და 280 მღვდელი მოკლა. ანუ რას აკეთებს? იწყებს სამღვდელოების განადგურებას. მას ეკლესია ხელს უშლის. აი დღეს რაც ხდება რეალურად დააკვირდით, რომ პარლამენტში შემოდის რაღაცა კანონი და ეკლესიის კანონთან ის არ მოდის თანხმობაში და არ აინტერესებს ის ხალხი უმრავლესობა, უმცირესობა, იქ უმრავლესობა და უმცირესობა უკვე აღარ განიხილება. მე უმცირესობა გამოდის თითქოს უკვე წინა პლანზე და უმცირესობა ყოფილა ყველაფერი. როცა უნდათ უმრავლესობა, როცა უნდათ უმცირესობა. და რეალობაში რა ხდება? რეალობაში ჩვენ ვიღებთ ასეთ ვითარებას, რომ თავში არიან საულები და ქვემოთ არის ღვთის მოდგმა, რომელსაც არ ყავს ნამდვილი და ღირსეული მწყემსი. და რა ხდება ამის მერე? ამის მერე ხდება ასეთი რამე, რომ უფალი ართმევს სულიწმინდის მალს და ირჩევს ადამიანს თავის სათნოს. რითია დავითის სათნო? ღვთისა. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რითია ეს ადამიანი ძალიან დიდი ღვთის წინაშე? იმით არის, რომ როდესაც დავითი მოდის, პირველი რასაც აკეთებს, იწყებს ეკლესიის გამაგრებას სტრუქტურულად. დავითი ადგენს მღვდლებმა როგორ უნდა იმსახურონ. ხელს უწყობს ის, რაც საულმა დაანგრია, იმიტომ რომ საულმა გადევნა მღვდლები და ეკლესია. იწყებს ეკლესიაში ფსალმუნების შემოტანას, საყოველთაოდ აუცილებელ ლოცვების არსებობას. ფსალმუნების, რომელსაც არაუბრალოდ ადგენენ თავიანთი გადაწყვეტილებით, არამედ მხოლოდ წინასწარმეტყველები ადგენენ და მხოლოდ სულიწმინდისაგან უნდა ჩაიწეროს და მხოლოდ ღვთის მოძღვრებით უნდა მოხდეს ამ ლოცვების დაკანონება. და თუ ნახავთ უამ რამოდენიმე ფსალმუნი გვაქვს ჩვენ, რომელიც უშუალოდ დავით მეფემ დაუტოვა მეფეებს. ანუ რას ამბობს დავითი? მე ვარ მეფე, მაგრამ მე ვარ დროებითი მეფე. ნამდვილი მეფე ჯერ არ მოსულა. ნამდვილი მეფე არის ღმერთი. და როდესაც ღმერთი მოვა, როდესაც უფალი მოვა, ეს მეფობა მას უნდა ებოძოს, ეს საყდარი. და წერს ფსალმუნებს და მე ახლა თქვენ ვინც ფსალმუნებს კითხულობთ, ნახავთ რომ ფსალმუნებში რა კარგად არის აღწერილი, როდესაც დავითი უტოვებს ანდერძად მეფეების ლოცვა, მეფეების ლოცვას. ასეთი სიტყვებია: მე უფეო ჩემო და ღმერთო ჩემო, უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ანუ შენ ხარ ჩემი მეფე და შენ ხარ ჩემი ღმერთიც. ჩვენ სამი ფსალმუნი გვაქვს გამოკვეთილად მეფეების ფსალმუნი, სადაც პირდაპირ ვალდებული იყო მეფეს ეს ფსალმუნები ეთქვა ღვთის წინაშე, რომ უფალო შენ ხარ მეფე და მე არა ვარ, მე დროებითი ვარ. ამიტომ როდესაც ანგელოზი ეცხადება თუ გახსოვთ იოსებს, ეუბნება ასეთ სიტყვას. მარიამს ეუბნება კიდევ, რომ ვინც მოდისო ქრისტეო, ისო დაჯდებაო დავითის საყდარზეო და მისი მეფობაო იქნება დაუსრულებელი. ანუ რას ეუბნება ამითი? აი ვისაც დავითი უმზადებდა მეფობის საყდარს, ის მოდის. და ეს მისი საყდარია, მას უმზადებდა დავითი მეფობას. აი რატო არ ყავდა მეფე ღვთისერს, იმიტომ რომ ქრისტე არ ჩაენაცვლებინა. და რატო ყავდა დროებითი მეფეები და რატო წაართვა მეფობის სული დროებითი თუნდაც საულს უფალმა? ამიტომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მთავრობაზე და პარლამენტზე, აქ უნდა გავითვალისწინოთ ყველა ეს მოვლენები. კონკრეტულად რა? კონკრეტულად ის, რომ როდესაც დავით აღმაშენებელი ჭყონდიდელს ნიშნავს სამეფო კარზე და მას აბარებს რაღაცა დანიშნულებას ერის განათლებისად, ეს დარღვევა არ არის. ეს პირიქით მიახლოვება იმ საღვთო წესრიგზე და იმ საღვთო სასუფევლის წყობაზე, რომელიც ღვთისერის საკადრისია. დღესდღეობით ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ დღეს უკვე აღარა გვაქვს აღარც ის სამეფო
სისტემა, საღვთო, აღარც სამეფო დადგენითი ფორმები და ვიღებთ საპარლამენტო ხალხის არჩევანს, როდესაც ხალხმა მოითხოვა მეფე და მოითხოვა ღმერთის ჩანაცვლება. ანუ დღეს ფაქტიურად ღვთისნება გამორიცხულია დარჩა მარტო ხალხის ნება. ხალხის ნება კიდე ხანასია ხანისია. ანუ დღეს რას ვიღებთ ჩვენ? დღეს ვიღებთ აღარა უკვე ღვთისნების მდგომარეობას მთავრობაში, არამედ ღვთის განგებით შემოსვლას უკვე მთავრობისას. ამ შემთხვევაში როგორი მდგომარეობა უნდა დაიჭიროს ეკლესია? ამ შემთხვევაში უნდა დაიჭიროს იოანე ნათლისმცემლის მდგომარეობა. იოანე ნათლისმცემელი როდესაც მოდის ამ ხელს ჰეროდეს თავისი უზნეობისათვის. მაგრამ ჰეროდე, რომელიც იყო იდუმელი და არანაირი უფლება არ ჰქონდა მას, ყოფილიყო იუდეის მეფე, იმიტომ რომ გენეტიკურად არ იყო იუდეველი და ის იყო რომის მიერ დანიშნული. მიუხედავად ამ ყველაფრისა, არ გამოდის მანიფესტებით იოანე ნათლისმცემელი და არ ამბობს, რომ მეფე უნდა იყოს ვინმე სხვა იუდეველი და არა ჰეროდე. სახელმწიფო ადმინისტრაციაში არ ერევა. ეკლესიას არ აქვს სახელმწიფო ადმინისტრაციაში ჩარევის უფლება. მაგრამ ყველანაირი საღვთო უფლება აქვს ამ ადმინისტრაციის წევრების ზნეობაში ჩაერიოს. რო შეეწიროს კიდევაც ამას. ამიტომ როდესაც ჩვენ ხედავთ იოანე ნათლისმცემლის მოქმედებას, ახლა არ დაგვავიწყდეს ჩვენ იოანე ნათლისმცემელი ვინ არის. ეს არის კაცი, რომელზეც უფალმა თქვა: დედამიწაზე მსგავსი არ დაბადებულა არავინ. აი ეს ადამიანი თავისი მოქმედებით არის მართალი. ამიტომ პირველიც უნდა გავიტყვით, ამ მართალი კაცი მოქმედება რა არის? რომ ჩვენ არ ვერევით ადმინისტრაციაში, არ აგვაქვს უფლება რომ უთხრათ, რომ ეს მეფე და ეს პრეზიდენტი არ ვარგა უნდა გადადგეს. არ აგვაქვს ეს უფლება. ჩვენ რა უთხრათ? არ ვარგა უნდა გამოსწორდეს. ადმინისტრაციაში ჩარევა გულისხმობს, როდესაც ჩვენ მის გადაგდება, გადმოგდებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ არა გამოსწორებაზე. ხოლო როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ რომ პარლამენტში შეიძლება თუ არა იჯდეს სასულიერო პირი. თუ სახელმწიფო გადაწყვეტს და იტყვის, რომ რომელიღაცა საკითხი სამთავრობო დონიდან უნდა აკონტროლოს ეკლესიას, ეკლესიის წარმომადგენელმა, ეს დანაშაული არ არის. ეს იგივე არის დავით აღმაშენებელმა გააკეთა. ეს ცუდი არ არის. თუ ამას სათანადო სტრუქტურული შეთავსება ექნება. ანუ თუ სახელმწიფო იმ დონეზე იქნება, ზნეობრივ დონეზე, რომ ამ საკითხს გაიტანს ისე, რომ ეკლესია არ დააზარალოს და პირიქით ეკლესიამაც იქით რამე ადმინისტრაციული ფორმა არ დააზიანოს და არ მოხდეს ამათი არასწორი აღრევა, ხასუსვამ არასწორი აღრევა, ამ შემთხვევაში ეს მისაღებია. ხა ჩვენ როცა ვლაპარაკობთ რჯულის კანონზე, რჯულის კანონით ეს აკრძალულია. რატომ აკრძალული? იმიტომ არის, რომ ბიზანტიაში ბერძნულ კანონმდებლობაში მაშინ ეს მიღებული არ იყო, თუმცა იმავე ეპოქაში რომში ეს მიღებული იყო. ანუ რომში, დასავლეთ რომში ეს მისაღები იყო, პარლამენტში ყოფილიყვნენ, სამეფო პალატში ყოფილიყვნენ სასულიერო პირები, აი აღმოსავლეთში ეს მიუღებელი იყო. რატომ? იმიტომ რომ ბიზანტიაში შეიქმნა ესეთი ორ პირამიდული მართვის სისტემა. რაღაც საკითხებში მეფე ერეოდა ეკლესიის საკითხებში და რაღაც საკითხებში თვითონ ეკლესიას აძლევდა უნდა ჩარეოდა. იქ ეს ფაქტიურად არ იყო აუცილებელი. ანუ რას გულისხმობ ამაში მე? უკვე პატრიარქი ბიზანტიაში იქაური კონკორდატით, შვიდი მსოფლიო კრება რას გულისხმობდა? შვიდი მსოფლიო კრება დღეს გონიათ საეკლესიო კანონები მარტო. შვიდი მსოფლიო კრება საეკლესიო კანონები მიაბეს მას, თორემ რეალურად ეს იყოს კონკორდატული გადაწყვეტილებები. ამიტომაც არსად შვიდ მსოფლიო კრებაში ჩვენ ვერ ხედავთ ლიტურგიულ განაწესებს, ან სამონასტრო განაწესებს. რატომ? სამონასტრო განაწესებები და ლიტურგიული განაწესები შიდა ეკლესიის საქმეა, შიდა ეკლესიის მოთხოვნილებებია და არ არის სახელმწიფო მოთხოვნილებები. ძირითადად რჯულის კანონმა განიხილა კონკორდატული მოთხოვნილებები. და რადგან ეპისკოპოსები ერთად იყვნენ შეკრებილი, იქ საერთო რაღაც საეკლესიო კანონების განიხილეს. და ეს კონკორდატული რას გულისხმობდა? იმას, რომ უკვე სასულიერო პირს ჰქონდა რაღაცა
სახელმწიფო ლეგიტიმაციების სხვადასხვა დარგებზე. და სახელმწიფო იქ რომ მღვდელი ხდებოდა კაცი და ეპისკოპოსი, უკვე სახელმწიფო ლეგიტიმაციისაც ხონდა. ამისათვის რომ ეს ჩვენ კარგად გავიგოთ, ძალიან კარგი ტერმინია მაგალითად ჩვენ რომ ვამბობთ დღეს მიტროპოლიტი. მიტროპოლიტი დღეს გონიათ საეკლესიო ტერმინი. მიტროპოლიტი არის საერო ტერმინი. მიტრა ნიშნავს დედას, პოლი ნიშნავს ქალას. მიტროპოლი ნიშნავს დედაქალაქისა. ანუ მიტროპოლიტი ეპისკოპოსი გულისხმობდა დედაქალაქის ეპისკოპოსს, რომელსაც დედაქალაქზე ჰქონდა გარკვეული იმპერატორისაგან მიცემული გარკვეული უფლებები. ანუ ბიზანტიაში თუ სასულიერო პირი, იქ იყო ორი ადმინისტრაციული სისტემა, აი კარგად რომ გაიგოთ ეს, ორი ადმინისტრაციული სისტემა. თუ ბიზანტიაში სასულიერო პირზე წერია რჯულის კანონში, რომ ის არ შეიძლება რომ საერო ხელისუფლებაში გაერიოს, ეს ნიშნავდა რომ იურდიული საეკლესიო უფლებიდან გადასულიყო სახელმწიფო უფლებაში. მას იურდიული უფლებები ისედაც ჰქონდა რაღაც სახის. ეს უფლებები არ უნდა გამოეცვალა და გაეცვალა ერთმანეთში. ამიტომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ რჯულის კანონზე, რჯულის კანონში სიტყვა რომ არ შეუძლია მან საერო ადმინისტრაციაში გაერიოს, არ გულისხმობდა რომ მას სახელმწიფოზე არავითარი უფლებები არ ჰქონდა. პირიქით, მონასტრებს ეკუთვნოდათ სოფლები და რა ვიცი მე ეპისკოპოსებს ეკუთვნოდათ მთელი ქალაქები. ადმინისტრაციული უფლებები მათ ისედაც ჰქონდათ. ამიტომ დამატებითი ადმინისტრაციული უფლება უკვე ზღვარ გადასულად ითვლებოდა. აქედან გამომდინარე, ახლა მე რო შევამციროს ეს ძალიან რთული თემა. რთულია, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამას არავინ განიხილავს და ძალიან ცუდი გაგებაა ამ თემაზე და ხშირად ეკლესიას ადანაშაულებენ, რომ ჩაერია თითქოს არასწორად სახელმწიფო საქმეებში და მე სახელმწიფო იძახის, რომ დივიდენდები მაქვს, ეხლა მე უნდა ჩავერიო შენ საქმეებში. სახელმწიფომ და ეკლესიამ ორივე ერთად უნდა აშენოს სახელმწიფო. ეკლესიამ და სახელმწიფომ ორივე ერთად უნდა აშენონ ეკლესია. ორივე ერთად უნდა აკეთებდნენ ამ საქმეს. აქ ერთმანეთის ბრალდებების დრო კი არ არის, აქ ერთმანეთის დახმარების დროა. ამიტომ კარგი იქნება, ოდესღაც მოხდეს ამ საკითხების ნორმალიზაცია, ჩამოყალიბება და ერთხელ და სამუდამოდ თქვათ, რომ ჩვენ არ გვინდა ეს სახე. კი, ესე ყოფილა, მაგრამ თქვათ, რომ ყოფილა ეს, მაგრამ არ გვინდა. დღეს სამწუხაროდ ის ვერ განვიხილეთ, როგორ ყოფილა, ან როგორ უნდა იყოს სინამდვილეში. ანუ მოკლედ რომ შევამოკლო, მე ასეთია ამის პასუხი, რომ თუ სახელმწიფო რაღაცა სახით იურდიულ უფლებას მისცემს ეპისკოპოსს, რომელიღაცა კონკრეტულ საკითხზე, რომელიც წაადგება ხალხის ზნეობას, ეთიკას და მორალს, სრულიად დასაშვებია ეპისკოპოსი მღვდელი ან ვინმე იყოს პარლამენტში. როგორც არის მაგალითად ვატიკანის შემთხვევაში. მაგრამ თუ სახელმწიფო ისეთ თანამდებობაზე დანიშნავს ეპისკოპოსს, რომელშიც არა სასულიერო და სულიერი კმაყოფისთვის არის, არამედ ეპისკოპოს მოაცილებს სასულიერო საქმეს და საერთოდ საერო ადმინისტრაციაში გადავარდება და აბსოლუტურად რაღაცა მიწიურ ქაოსში, ეს ეპისკოპოსისათვის პირიქით შეურაცხყოფელი იქნება, ის ექცევა სხვა ბატონის ქვეშ, ესე რომ ვთქვათ, ემსახურება უკვე ამ სოფლიურს და არა ამ სოფელში. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს მიუღებელი იქნება. ანუ ყოველი კიდე ხას უსვამ და ვაკონკრეტებ კონკრეტულ აზრს, რომ ყველანაირი ფორმა არ არის დასაშვები ეპისკოპოსი იყოს პარლამენტში ან მღვდელი და ყველანაირი ფორმა არ არის, ყველანაირი ფორმით არ არის აკრძალული ის პარლამენტში არ იყოს. ამიტომ ჩვენ როდესაც სიტყვა გავიგებთ სადმე მიტროპოლიტს, მიტროპოლიტი უკვე გულისხმობს იურდიულ საერო უფლებებს. ძველი განმარტებით რა რო ვთქვა კონკრეტ. ზარი ეთერში გისმენთ. დავლო ცეთ მამაო. დალოცვა არ მოგეკლოთ ღმერთმა, გისმენთ. მამაო, ერთი შეკითხვა მინა დაგისვათ. რამდენმე კვირის წინ თქვენ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ. პირადობის მოწმობებთან დაკავშირებით, აიდი ბარათი მაგ ხედველობაში თანამედროვე პირადობის მოწმობებში და სრულად ამომწურავად და გასაგებად აგვისაინთა და ძალიან კმაყოფილი დავჩი. მაგრამ ერთი პატარა შეკითხვა დამჩა მამაო და შეიძლება შეკითხვა ცოტა გულუბრყვილო იყოს, მე თვითონაც ძნელად ვიჯერებ, მაგრამ ესეთი ინფორმაციები საეკლესიო ჟურნალებში დაწერილა და ამიტომ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს მამაო.
საქმე ეხება ფოტოსურათის გადაღებას. ძველად პირადობის მოწმობში ეს ფოტოსურათი ნებისმიერ ფოტოატელიაში გადაიღებდით, მივიტანით და პირადობის მოწმობში გადაღებდით. ეხლა ასე არ შეიძლება, უნდა გადავიღოთ სპეციალური საჯარო რეესტრის სპეციალურ ფოტოაპარატებთან, რობოტებთან, რომელიც ასე ეწერა ჟურნალებში, რომ 3-5 წუთის განმავლობაში გიღებენო და იქ ეწერა, რომ რაღაცა უხილავად 3-6 წელი თუ რაღაცა ცუდი სიმბოლო დათმა ხდება შუბზეო და მე ძნელად ვიჭირებ ასეთ რამის მომავალს, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს სიმართლე შეიძლება შეეფეროდეს ასეთ რაღაცა, რომ ჩემი ნების საწინააღმდეგოდ ამ ახლებელად ფოტოსურათის გადაღებისა სხვა ფოტოს ისინი არღებულობენ ფოტოატელიებიდან, რომ დაესვათ თქვა 3-6 წელი ადამიანს შუბზე უხილავად. მადლობ. კაი, გასაგებია, კი. ეხლა კიდევ მომიწევს რაღაცა ცოტა წრის გაკეთება ამისი აზრი რო გამოკვეთო. ხუცუჩი რეკლამა იქნება ახლა მაუწყეს და ჩვენ თუ გაგვიწყდება ეთერი რეკლამის მერე ამაზრს გავაგზავნებ, მაგრამ ახლა დავიწყებ. ესე იგი, რა შეასაქმე? აქ ლაპარაკია ბიომეტრიულ სურათზე. ბიომეტრიული სურათი გულისხმობს იმას, რომ მე სადმე რომ მომინდომონ ძებნა, რომელიმე კამერით ადვილია ჩემი პოვნა. ეს ერთი. არის უკვე ეს ტექნიკაც. მეორე ვარიანტი ის არის ბიომეტრიული სურათის, რომ თქვენ პასპორტს როდესაც შეიძენთ, იქ აღმოაჩენთ, რომ ბიომეტრი პასპორტებზე არის ნიშნები თუ რამდენი სახე ემთხვევა, რამდენი ადამიანის სახე გავს შენ სახეს. თითი ყოველს ჩვენ ერთნაირი გვაქვს. რო შევხედოთ, ეხა თითებით ერთმანეთს ადამიანებს ვერ გავარჩევთ. მაგრამ კრიმინალისტი გარჩევს და იტყვის, რომ ეს აბსოლუტურად სხვადასხვა თითია. აი ეს არის ბიომეტრიული სურათი. ბიომეტრიული სურათი ეს არის ჩვენი სახის ანაბეჭდი. რაც გულისხმობს იმას, რომ მე თუ პასპორტში ბიომეტრიული სურათი მიკრია, რამდენ ადამიანის სახესაც არ უნდა, რამდენ ადამიანსაც არ უნდა ვგავდე და რამდენ ადამიანსაც არ უნდა მიმამსგავსონ, ბიომეტრიული მონაცემებით მე ვარ სრულად გამორჩეული ამ ადამიანებისაგან. ჩემი სახის ანაბეჭდია ეს. და ვერავინ ვერ გააყალბებს ვერ ჩემ პასპორტს, პირადობის მოწმობას, ვერ პასპორტს და ვერ სხვა სახის რაღაცა დასურათებულ მოწმობას. რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ მე არ ვემალები არავის. ჩემი ანაბეჭდი ისევ მე მჭირდება. და ამაში ცუდი არაფერია. გახსოვთ სახარებაში წერია, რომ ვინცო ბოროტს აკეთებსო, არ უყვარსო მასო ნათელიო. იმიტომ რომ არ გამოცხადესო, რომ მასო რაღაცა გაუკეთებია. და საერთოდ რო ღვთისხელი ურევია მის საქმეშიო. იოანეს სახარებაშია. და ვინცო ბოროტს აკეთებსო, მასო ნათელი არ უყვარსო. იმიტომ რომ ბნელია მის საქმეები და სულ უნდა რომ დამალული და დაფარული იყოს. იმიტომ რომ ბოროტს აკეთებსო. და არ უნდა რომ ადვილად ამხილო. ბიომეტრიული სურათები ერთგვარად ეს არის რაღაც, რო ჩვენ რო ვთქვათ ასე, რაღაცა კრიმინალური ფორმების საწინააღმდეგოდ, უფრო მეტი დაზუსტებისათვის, უფრო მეტი თავდაცვისათვის. ამაში ცუდი არაფერი. ჩვენ უბრალოდ ვიცით ერთი რამე, რომ დადგება დრო, როდესაც აი ამ ყველაფერ ადამიანის გამოგონებას და მონაპოვარს ამ ადამიანურ მიღწევებს ერთ დღესაც ანტიქრისტე ჩაიგდებს ხელში. და ამ მონაცემებს უკვე გამოიყენებს ადამიანების საწინააღმდეგოდ. ახლა ჩვენ უძველესი მაგალითად იმაზე რომ ვლაპარაკობ დიოკლეტიანეზე და აწამა წმინდა გიორგი და რა ვიცი უამრავი წმინდანი ვამბობთ. დიოკლეტიანემ ერთი პერიოდი ტაძარი აკურთხა და მისი დაფინანსები დაშენდა ერთ-ერთი ტაძარი ბიზანტიის იმპერიაში. და თვითონ დაესტრო გახსნას. მაგრამ მე რო დაინახა რომ ქრისტიანული კულტურა ისე აღორძინდა რომ ანადგურებდა რომაულ კულტურას, ვერ შეიძლება ამ წარმართობას და დაუწყო ქრისტიანობას განადგურება. ანუ ქრისტიანებს ათი დევნა ჰქონდათ გახსოვთ გადატანილი და როგორც კი მიუშვებდნენ, ისე აღორძინდებოდა ეს ქრისტიანობა, რომ ჩაგრავდა ამ წარმართულ კულტურას და ამაზე გადარეული და გაშმაგებული მთავრობა და იქაური კულტურის წარმომადგენლები ებძოდნენ მერე ქრისტიანობას. ასეთი რაღაცა უკვე
ამოფქოებს ჩვენს ხედავთ, ხო? და ამიტომ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ასეთ მოვლენებზე, ყოველთვის ხდებოდა, რომ რაღაც ადამიანურ მონაპოვების კულტურას თვითონ სახელმწიფო მეორე უპირისპირდებდა კაცობრიობას. მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ იმ პერიოდში, იმ ვითარებაში, სანამ ჩვენ შეგვიძლია ამისი გამოყენება და ამით ერთმანეთის დახმარება, არ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. მე ადრე მოვიყვანე შედარება და ამ შედარებას ვიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი თვალსაჩინოა. ახლა კეტბურთი არის, იცით თქვენ, ეს ბეისბოლია. კეტბურთში როგორ არის? Ну, ბურთს გესვრიან და უნდა მოარტყა მას. ესე იგი, კეტი და აირიდო და მისცი ამ ბურთს საჭირო მიმართულება. თუ ადრე მოვიქნევ ჩვენ ამ კეთს, ბურთი მოგხვდება. თუ გვიან მოვიქნევთ, მაინც მოგხვდება. მოქმედება აუცილებელია იმ დროს, როცა ამისი საჭიროება დადგება. და არა დღეს. არავინ არ იფიქროს, რომ ეს დრო არის ძალიან შორს. ძალიან ახლოს არის ის დრო, როდესაც ამ ყველაფერს გადაიტანენ სხეულზე. დღესდღეობით კიდე იქ არავითარი ლაზერი არ იწერება და არაფერი. ეხლა მეც რო დამიჭირონ და მართლა რაღაცა დამაწერონ, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს რიცხვი ამოქმედდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მოვა ანტიქრისტე და უშუალოდ ანტიქრისტეს მიერ ჩამოყალიბებული ეკონომიკური და სახელმწიფო სისტემის რგოლი იქნება და მისი აუცილებელი კბილანა. მხოლოდ და მხოლოდ იმ დროს. ეხლა მე უბნებია რომ ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის მერე გავაგრძელებ და ორი სიტყვით შეიძლება კიდევ ამ თემას დაუბრუნდეთ. მოგესალმებით პატუციმულო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებ ჩვენ გადაცემას, შეკითხვა მოძღვარს ზარი გოქს პირდაპირ ეთერში. მამაო, დამლოცეთ. დალოცვა მოგცეთ ღმერთმა, გისმენთ. დიდი პატივისცემით, მამაო, მოწიწები და სიყვარულით. ანტონ დიდი წერს ახალგაზრდა მონაზონ ბერებს, რომ სიამაყე და დამღუპველიაო და ამაყ ადამიანებს ბოროტისულები სიცილის ჟამიანობისას ატირებსო და პირილი სიტუაციებში აცინებსო. მამაო, თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ, როდის ხდება ეს და რანაირად შეიძლება ეს გამოვლინდეს ჩვეულებრივ ცხოვრებაში? დიდი მადლობა და დაიხარეთ. ხო, მადლობა შეკითხვისათვის. აი ერთი რამეა გასათვალისწინებელი, რომ ანტონ დიდი მან კიდევ ამბობს ძალიან საინტერესო რამეს, რომ ამ სწავლებაში აქვს მინიშნება, არავის შენიშნა აქვს, არავის არაერიოს სიამაყე გამარჯვების სიხარულში. ესე ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. სიამაყე გულისხმობს ისეთ განდიდებას, როდესაც მე ვამცირებ სხვას. ანუ სიამაყე რა არის? არსებობს დადებითი სიამაყე და უარყოფითი სიამაყე. ანუ მე რაღაცა რომ מחარებს, ეს არ არის ცუდი. მაგრამ მე ის რაც מחარებს, თუ ამ ჩემს სიხარულს ვიყენებ სხვის დასამცირებლად, სხვის დასამწუხრებლად, ეს უკვე არის დამღუპველი სიამაყე. ანუ აი უფრო კარგად რო ვთქვათ ეს და უფრო გასაგებად რო იყოს, რატო რა არის ეს ძალიან ფაქიზი საკითხია. ხშირად მე მინახავს რომ აი ადამიანი ზე უთქვამთ რომ აი შენ არა გაქვს მორჩილება და უმცირებიათ და იმისათვის რომ ვითომ ისი სიმდაბლე შეემოწმებინათ. და რეალობაში ამ ადამიანს არ ჭირდებოდა ასეთი დამცირება. ანუ პირიქით მოხდა დაამცირეს და დამცირებით ამოწმებდნენ მის იმას, რა ქვია, სიმდაბლეს. და ეს ხდება ხოლმე ქრისტიანობაში რაღაცა ესეთი წარმოდგენითი სათნოებებით, რაღაცა წარმოვისახოთ რაღაც სათნოებას და ჩვენ თვითონ ხდებით ხოლმე სათნოებათა გამგებლები. ეაქ ერთი რამე არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასვლელი, რომ როდესაც ჩვენ მარხულობთ, ლოცულობთ და გვიხარია ეს, რომ გვაქვს საშუალება, რომ ამ სახით ცხოვრობთ. ეს არ არის ცუდი. ცუდი კი არა, პირიქით აუცილებელი რამ არის. პირიქით უნდა გვიამაყებოდეს ჩვენ რაღაცა.
ჩვენი თავი უნდა გვიამაყებოდეს, უნდა გვიამაყებოდეს, რომ ადამიანები ვართ. უნდა გვიამაყებოდეს, რომ რაღაცა გვესმის, უნდა გვიამაყებოდეს, რომ კარგი მეგობრები ყავს, ესე უნდა გვიამაყებოდეს. მაგრამ სიმონ ღვთისმეტყველი წერს უნიკალურად. როცა გაქვს კარგი და რაღაცა გიამაყება, მაგრამ ის რაც გიამაყება, გინდა რომ ყველას კონდეს და ყველასთვის საამაყო იყოს. ეს არის კურთხეული სიამაყე. მაგრამ თუ შენ აი ამ სიამაყეს სხვების დასამცირებლად იყენებ. სხვების რაღაცა გაბაიბურება გინდა, გინდა დაამცირო, დაამწუხრო, ამ შემთხვევაში ეს არის დამღუპველი. ანუ აქ უნდა დავიცვა ჩვენ სამეფო ზღვარი. და არც ერთ უკიდროსობაში არ უნდა გადავარდეთ. ახლა მაგალითად ადამიანი არის სიტყვაზე ვთქვათ ბერი. ეხლა იმას თავისი ბერობა უნდა ეამაყებოდეს და უნდა უფრთხილდებოდეს. ახლა თუ არ ეამაყება და თუ არ უფრთხილდება, ისე დაარღვევს და ისე გადაუხვევს როგორც არაფერი. და პირიქით ცოდვას ჩავარდე. თუ არის ადამიანი რაღაცის უფროსი, გამგებელი, ეს მას უნდა ახარებდეს, უნდა ეამაყებოდეს და უნდა უხაროდეს თავის საქმე. მაგრამ როგორც კი ამას გამოიყენებს სხვის დასამცირებლად. ყველა შემთხვევაში ცოდვა ჩაეთვლება. იმიტომაც არის გახსოვთ აი ასეთი რამე წერია. ბერმონაზონიო, რომელიც ჩათვლისო, რომ ცოლქრობაო, უფრო დაბიუაო და მდარეაო. ან ცოდვაო, ცოდვა მისთვის. ანუ რას ასწავლის ქრისტიანობა? ქრისტიანობა ასწავლის იყო ყოველთვის სულიერ სიმაღლეზე. გიამაყებოდეს, გახარებდეს შენი სიამაყე, ეს შენი სულიერი სიმაღლე და ყველა გინდოდეს ამ სიმაღლისკენ ამ სიმაღლეს ეზიაროს. და უფრო მეტიც გინდოდეს, რომ შენზე მეტი იყოს. რომ მეરે ის თუ შენზე წინ წავა, შეძლოს, რომ შენც კიდე უფრო წინ გაქციოს. სახარებაში ძალიან კარგად ჩანს ეს, მაცხოვარი ამბობს. იმიტომ რომ მე მამასთან მივდივარ და ქვეყანაზე აღარ ვრჩებიო. სამაგეროთ მადლს გიტოვებთ. რომ თუ ჩემი გწამთო, იმაზე მეც სასწაულს გააკეთებთ, ვიდრე მე გავაკეთებთ. მე ეს არამშურსო. არამშურს მე ესო. და თქვენც ამნაირები უნდა იყოთ, მე უნდა მომბაცოთ. ერთმანეთ ისე შეიყვარეთო, როგორცო მე თქვენ შეგიყვარეთო. ანუ როგორ შეიყვარა ადამიანი ქრისტემ კაცობრიობა? თავის სიცოცხლე გაცვალა სხვის სიცოცხლეში. ანუ პირიქით კი არ გამოცვალა. თავის სიცოცხლე დადო, იმიტომ რომ სხვა სიცოცხლე. ანუ თუ ჩვენ ასე მოიქცევით, რომ ჩვენ სიამაყეს ყოველთვის დავაყენებთ იმ დონეზე, რომ არავის არ დავამცირებთ და პირიქით კიდევ სხვები გვიამაყება ამავე დროს, ეს არის დიდი მადლი. პავლე მოციქული ამბობს ასე ძალიან საინტერესო სიტყვებს. მეო ძალიან ბევრი გამოცხადებები მომცა ღმერთმაო. უამრავ ენებზე საუბარი ვისწავლეო. და ძალიან მიამაყებაო ეს. იქამდე მიამაყებაო, რომ ამ პარტავნობაში ჩავარდიო. და ღმერთმაო სატანა მომივლინაო და ამბობე რომ რაღაც ეპილეფსიური სახე ჭირდა, ასე სახის ეპილეფსია. და რაღაცა ეპილეფსიური სახე ჭირდა პავლე მოციქულს და ამით ამცირებდა უფალი. და სამჯერ თხოვეო, რომ ეს სატანა მოეცილებინა ჩემთვის. და უფალმა მითხრაო, რომ არაო პავლეო, შენო იმხელა მადლი გაქო, რომ ეგეკმარეო. ეს ყველაფერი იმიტომ რომ რათა არ ამაღლოიო, ეს ყველაფერი რო არ გაამაყდეო. ანუ სიამაყის საშრუება არსებობს ადამიანში და პავლე მოციქული მერი ამბობს რომ კიო მე ბევრი გამოცხადება მომეცავ, მაგრამ კაც ვიცნობო ისეთი გამოცხადებები მიეცავ, ისო საერთოდ კაცთათვის არ შეიძლება იმის თქმაო. ეს კაციო მე-13-ამდეც იყო და 60-ში ისეთი რამე ესმო, საერთოდ ადამიანების ყურამდე ის არ უნდა მივიდესო. ანუ რაზეა ლაპარაკი, რომ არსებობს სიამაყე, სიამაყეს თავისი საფრთხეები აქვს, რა თქმა უნდა. ხა შეუძლებელი ამ პარტავნობაში ჩავარდე თუ არაფერი აქვს. სამაყო და სამპარტავნო. მაგრამ ის აუცილებლობა სიამაყეში რასაც უნდა უფრთხილდებოდე. ის აუცილებლობაც უნდა შეინახო და ამავე დროს უნდა დაიცვა ის რაღაცა, რო იტყვიან, საუფლო გზა, რო სხვაც არ დამცირო. და სამეუფო გზა ყოველ ადამიანს უნდა ქონდეს შენახული.
გისმენ ზარი ეთერში. საღამოშვიდობისა მამა. საღამოშვიდობის. მე მაინტერესებს ებრაელთა მე12 თავი ასეთი ეს გამება რა კითხვა. ამიტომ ჩვენ შევუძლებთ საცუპელოს მოხებულობის კონიოდ მარ. ხმამაღლა არ მესმის თუ შეიძლება. უთხარით რომ ხმამაღლა ისაუბროს. ამიტომ ჩვენ შევუძლებთ საცუპელოს მოხებულობის კონიოდ მადლი რომლითაც საცუპელოს საფორებით ღმერთ მოწიწებითა და მოშიშებით რადგან ჩვენი ღმერთი წამელი ცეცხლია. ამიხსენით ეს წამელი ცეცხლია. მათე ისე შემახსენეთ ზუსტად ებრაელთა მიმართ ეპისტოლე ებრაელთა ეპისტოლე მე12:29. რადგან ჩვენი ღმერთი წამელი ცეცხლია. კი. 29. კარგით. მადლობა შეკითხვისათვის. ესე იგი, მე ვეცდები რომ ახლა ამოვიკითხო ეს ციტატა უფრო გასაგები რომ იყოს. ნახეთ როგორ არის. იძახის პავლე მოციქული. ფრთხილად იყავით რომ არავინ მოაკლდეს ღვთის მადლს. და სიმწარის თესლმა არი ბარტყოს თქვენში. რათ არ შეაუროთ და შებილწოს ბევრი თქვენგანი. რა კიღა იცით რომ შემდეგ როცა მოისურვა დაემკვიდრებინა კურთხევა და არ იყოს თქვენ შორის მემრუშე ღვთის გარეგანი, როგორც ესავი შეჭამაძე რომ გაცვალა თავისი პირშუება. და რა კიღა იცით რომ შემდეგ როცა მოისურვა დაემკვიდრებინა კურთხევა უარყოფილი იქნა და ვერაფერი გააწყო სინანული, თუმცაღა ცრემლით ითხოვდა მიტევებას. რადგან თას როდი მოსდგომი ხარ ხელშესახებს და თუ ცეცხლით გზნებულს, ან ბნელს წყლიას თუ გრიგალს. საყვირის ხმას თუ ხმობას, რომელსაც ვერ უძლებდნენ ხეცი, რადგან ვინც გაეკარებოდა მთას, ჩაიქოლებოდა. საშინელი იყო ეს ხილვა, მოსემთქვავ ძრწიდავ კანკალებ, მოადექი ციონს მთას ცოცხალი ღმერთის ქალაქს, ზეციურ იერუსალიმს, ანგელოსთა ურიცხვ სიმრავლეს. საკრებულოს ცაში ჩაწერილს, პირშოთა ეკლესიას, ყოვლის გამკითხველ ღმერთს, სრულქნილებას ზიარებულ მართალთა სულებს. აღთმი შუამდგომელ იესოს, სხურების სისხლს, აბელის სისხლზე უკეთრო მეტყველებს. ფრთხილად იყავით, ნუ უარყოფთ მეტყველს, რადგან თუ მათ, რომელთაც უარყვეს ქვეყნად მეტყველი, თავი ვერ დააღწიეს სასჯელს, ჩვენ როგორ გადავაღწევთ თავს, თუ კი უარყოფთ ზეცის მეტყველს. ხმამაც ქვეყანას შეძრა მაშინ, აც ამგვარად გვამცნო, ერთხელ კიდევ შევძრავ არა მარტო ქვეყანას, არამედ სასაც. და ეს ერთხელ კიდევ გვაუწყებს შეძრულის, როგორც შემქმნელის, შექმნილის შეცვლას, რათა უცვლელად ეგო შეუძრველი. ამიტომ შეუძრველ საფუძველს, რომ ვღებულობთ, ქონდეთ მადლი, რომლითაც სათნოდ ვემსახურებით ღმერთს, მოშიშებით და მოწებით, რადგანაც ჩვენი ღმერთი არის შთამთქმელი ცეცხლი. დიდი მადლობა კითხვისათვის. ეხლა ეს არის ძალიან კარგი ალეგორია, რომელიც ფაქტიურად გამოსახავს მთელი ჩვენი მოღვაწეობის არს. რას გულისხმობს ეს? ქრისტიანობა თავისთავში გულისხმობს არა შერჩენით მიტევებას, რომ აი რაღაცა გააფუჭა ადამიანებმა და შერჩა ეს. ამას არ გულისხმობს. არამედ გულისხმობს აბსოლუტურად გამოსწორებით მიტევებას. ანუ ის, რაც ჩვენ ჩაგვიდენია და გაგვიფუჭებია, თუ სრულყოფილად არ გამოსწორდა, შენდობა არ ხდება. და რადგან ამისი სრულყოფილად გამომსწორებელი მხოლოდ უფალია, ერთი უფალს შეუძლია ამისი შენდობის გარანტია მოგცეს და თავად შენდობა. რა იგულისხმება ახლა აი ამ ცეცხლში? ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. თან ისიც რომ ებრაელთა მიმართ ეპისტოლია, რაც გულისხმობს, რომ ღვთისერს მიმართა და მათ რჯული კარგად იციან. როდესაც ადამა შეცოდა, ადამ იმალება. და ეშინია უკვე ღმერთის. 6-დან როცა واردება ადამი, მას ეუბნებია, რომ ვეღარ დაბრუნდება, რადგან რა ტექნოლოგიებიც არ უნდა გამოიგონოს. რაებსაც არ უნდა მიაღწიოს ამის მერე ადამმა, სასუფეველი ჩაკეტილია და მას რაღაცა ცეცხლოვანი
რაღაცა ფარი იცავს. არ ვიცით ეს რა ხდება კიდე ამ განზომილებებში და კიდე ტექნიკა როდის მიაკაკუნებს აი ამ ცეცხლოვან კარებზე. და ამის მერე ხედავთ ჩვენ ღმერთის გამოცხადებებს. პირველად როცა სინაის მთაზე ეცხადება ღმერთი ზუსტად ეს მოყავს ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქულს რომ როდესაც ეცხადება იქაც ცეცხლის სახით. და ეუბნება რომ თუ ვინმე მიეკარებოდა არასასურველ რაღაცა ზომაზე დისტანციით მთას დაიღუპებოდა. ანუ რასთან აქვს საქმე? ბოდიშით კიდევ გავაგრძელებ. ასევე ანგელოზები როცა ხედავენ უფალს წერია რომ ეს იყო რაღაც ცეცხლოვანი ბურთი და სახეს იფარებდნენ რომ არ დამწვარიყვნენ. უფალი როდესაც ფერიცვალებაზე მეტამორფოზ განიცდის და წერია რომ ფერი იცვალა. ამ დროს ჩამოეფარა ღრუბელი და იმდენად ცეცხლოვანი იყო ეს ნათელი რომელიც მისგან გამოდიოდა რომ ღრუბელი ჩამოეფარა სულიწმინდის და ის აგრილებდა. და ჩრდილავდაო წერია, თორე მოციქულები განადგურ, მოციქულები კი არა, დედამიწა შეიძლება განადგურებული. ანუ მოციქულებმაც ვერ გაუძლებდნენ ერთ შემთხვევაში. ეს იცის ადამა. ადამა როგორც კი შეცოდა, მისი ბუნება შეიცვალა. ქორების მთაზე რა ხდება? მოსე შევიდა ცეცხლში. ღუდელთავრები ამ ცეცხლთან ახლო მივიდნენ, ავიდა მთაზე. ხალხი მიეკარებოდა თუ არა მთას კვდებოდა. ანუ რაზე მეტყველებს ეს რომ მოდის უფალი და წერია როცა მოვა ცეცხლით მოიწובה ყველაფერი. კიდე სხვა ადგილზე ამას პავლე მოციქული ცეცხლი გამოცდის ყველაფერს. რა გამოცდაზე ელაპარაკი? უფალი რომ მოდის, ის მოდის თავისი ბუნებით. ის არ მოდის როგორც მოვიდა ქრისტე ჩამოფარებული ბუნებით, კაცური ბუნება ჩამოიფარა და ჩვენ შეგვეძლო ჯვარზეს კი გაგვეკრა და ქვები გვესროლა და გვენერწყვა და შევარწყოფ მიგვეყენებინა. მეორე მოსვლა ასე არ ხდება. ფერიცვალებაზე უფალი პირდაპირ ამბობს, რომ მე აქ არიან თქვენ შორის მოციქულებს ეუბნება, მოციქულები, რომლებიც სანამ მოკვდებიან, სანამ სიკვდილის გემოს ნახავენ, მანამ ნახავენ როგორ მოვალ მეორედ. ანუ რასაც ჩვენებს უფალი? მეორედ მოვალ როგორც ფერიცვალებისას ფერი ვიცვალე. და იქ სადაც მაგრელობელი ღრუბელი არ იქნება, ყველა დაიწება. ამიტომ ეს არის უფლის ბუნება. ცეცხლი კი არ არის. ჩვენთვის არის ცეცხლოვანი. რო შევიდა მოსე აი ამ ბუნებაში, იმ ცეცხში, როდესაც შევიდა სინაის მთაზე და ხალხმა რო თქვა რომ ესო დაიწვაო და აღარ დაველოდოთ კერპი ჩამოასხათო, გახსოვთ ეს გადგილი ბიბლიაში. მოსე კი არ დამწვარა იქ. იმის მერე რაც იმ ნათელმა და იმ ცეცხლმა მოსე შეხებით უყო, ეს იყო ის რომ მის სახეზე ნაოჭი აღარ იყო, რო ჩამოვიდა სახე ანათებდა და გარდაიცვალა, იმიტომ რომ უფალს უნდოდა, თორე სრულად ჯანმრთელი იყო. და ახალგაზრდასავით იყო ეს ადამიანი, საერთოდ ციბერი არ ეტყობოდა. იყო 120 წლის. ანუ რა მოხდა? ცეცხლმა ერთნი დაწვა, მეორე განაღმრთო. ანუ საღვთო ბუნება იმის მიხედვით მოექცა არსებას, რა თვითონ რა ბუნებითაც მიახლა ღმერთს. ამიტომ პავლე მოციქული აქ რას ამბობს, რომ ჩვენ მოვადექით არა იმ ჩვეულებრივ მთას, არამედ იმ მთას, რომელის ხედვა ზეცად იჭრება. ანუ ჩვენ წარმოვიდგინოთ ის მთა, რომელიც აგერ ზეცისკენ აქ ზეცაში აქვს წვერვალი და არა იქ რო ქორებზე ქონდა წვერვალი. და ეს არის მთა, სადაც არისო ყველა ის სულები, რომელიც ზეცაში არიანო. სულებს მოვადექითო პირდაპირ ამბობს. ზეცაში მყოფ სულებს. ვინც გარდაიცვალა განდიდა და ღმერთთან. და როდესაც უფალი მოვა იმ დიდებით. ლუკას სახარებაში პირდაპირ ნათქვამია. ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ როცა უფალი მოვა, შეძლოთ მის წინ დადგომა. არ დაიმალოთ ადამიანისავით. არ გაიქცეთ ქორების თაზე, ხალხი შორს რო გარბოდა და გაგონება არ გვინდა უფლის ხმის მოსე დაგველაპარაკოს ჯობია. არო, მარტო მიკარება კი არა, ხმის გაგონებას კი ვერ შეძლებ. ხმა უფრო შორს მიდიოდა ვიდრე ის ნათება უფლის გამონათების. ამიტომ რაზე ლაპარაკობს და ის პავლე მოციქული? უფლის ბუნება ასეთი. უფლის ბუნება ასეთი, რომ თავისთავში წმინდა,
ყველაფერს წვავს, მაგრამ არ იწვება. ასეთია თავად ეს ბუნება და ხმე ადამიანებსაც ამ ბუნებას აძლევს. ადამიანების თვითონ განათდებიან და გაბრწყინდებიან. და ეს ცეცხლი მათთვის იქნება ნეტარების აღტყინება და ნეტარების რაღაცა სიდიადე. და არც შემთხვევაში არ იქნება სატანჯველი. აი, იგივე მომენტია, ხა თქვა, ავიღოთ ექსტრემი, ხო? თიდან ხდება ორი ადამიანი. ერთი გამოცდილია ექსტრემალურ სიტუაციებში და მისთვის ეს ამადრენალით ის ხარობს. სხვას ამადრენალით მე გაუთეთრდება და შეიძლება გულმა დაარტყას და მოკვდეს. იმიტომ რომ არ არის მზად აი ამ გრძნობებისა და წარმოდგენებისათვის. ანუ რას გულისხმობს ეს? პავლე მოციქული მოითხოვს, იყავით მზად უფლისათვის. როცა უფალი მოვა, იცოდეთ, რომ არ დაგავიწყდეთ. ეს არის ცეცხლის შემწველი ბუნება. ყველაფერ უწმინდურობას წვავს, მარადიულობას ვერ წვავს. თქვენ თუ მარადიულობაში მოღვაწეობთ, ყველა მარადიულობა მასთან ერთად ამ მარადიულ თვისებებით მასთან ერთად იარსებებთ. თუ თქვენში რამე არამარადიულია და რამე ბილწია, ის ყველაფერ ბილწის დამწველია. და ამიტომ მასთან ერთად თქვენ დაიღუპებით. და ეს გაფრთხილება არის მთელი კაცობრიობისათვის. და თვითონ ლუკას სახარებაც ასე მთავრდება, რომ ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, ლუკას სახარებას მეორე მოსვლაზე როცა ლაპარაკობს, იქ ამბობს, რომ კაცობრიობის ბოლო ეს არის, რომ ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ და შეძლოთ იმ ძე კაცის მიმართ დადგომა, რომელიც მეორედ მოვა თქვენ გასაშჩელად. ამიტომ ეს ცეცხლის შემწველი გულისხმობს ღვთის ბუნების წმინდა მდგომარეობას. გისმენთ ზარი ეთერში. მამაო მიხარო, ერთი რამ მაინტერესებს. პირველ რიგში ხმეთმა დაგუწოთ და თუ არ მიწყენს უფალი მოწებით დავსვამ კითხოს. რატომ არის რომ ადამიანი რომელიც მიწისგან შეიქმნა, რომელიც მიწის ნაყოფია, მიწოდება ქრისტეს ძედ. ქრისტე რატო ამბობს, რომ მისი ხორცი არის პური ჩვენი ასობისა? რატომ გვაძლევს მის ხორცს ჩვენ საზიარებლად? და რატომ გვეუბნება ჩვენ, რომ მიწა არის მისი ხორცი, ასე ვთქვათ, ანუ პური რატომ ითვლება მის ხორცად, მიწის ნაყოფი? გასაგები, გავიგე. მადლობა. პირველ რიგში ეს არის უფლის განგების საიდუმლოება. ანუ როდესაც უფალმა აიღო წერია და მიწიდან შექმნა კაცი და მიწიდან გამოსახა საღვთო ხატი, მიწას მიანიჭა საღვთო ხატება. მიწას მისცა უნარი, რომ საღვთო ხატი გამოსულიყო. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მან განაღმრთო. ანუ რას გულისხმობს? ღმერთმა როდესაც შექმნა მატერიალური სამყარო, მატერიალური სამყარო ეს ქვა არის, მიწა არის თუ რა არის, უკვე შექმნილია. თავად მიწა გულისხმობს მთელი ამ მატერიალური სამყაროს ჯამს. აი, წარმოიდგინეთ ყველა ნივთიერებები, რაც კი არის შექმნილი, მენდელევის ტაბულა და კიდე მეტი, ყველაფერი ამის სიმბოლო არის მიწა. როდესაც ღმერთი იღებს და მიწიდან ქმნის ადამიანს, აი გახსოვთ ხო, ცხოველები წყლიდან შექმნა. მიწიდან ქმნის ადამიანს, რას ამბობს ამითი? რომ ის არის სამყაროს ნაწილი და სამყაროც არის მისი ნაწილი. ეხლა, როდესაც ადამიანი დაეცა, ეს დაეცა. სამყარო დაეცა მასთან ერთად. იმიტომ რომ სამყარო მისი ნაწილი იყო. და თვითონ სამყაროს ნაწილი იყო და როგორც კი ეცემა ადამიანს, სამყაროც შესაბამისად ეცემა. და კიდევ ღვთისმოწყალებაში გათვალისწინებული და იოანე ოქროპირი წერს, რომ თლა შესაბამისადაც არ დაცემულაო, თორემ თლა, ესე იგი, რაღაცა უბედურება იქნებოდა ქვეყანაზე. ცხოველს კი არ დაგვრჩებოდა, რომელიც ჩვენი მოკეთე იქნებოდაო. ანუ სამყარო ნაწილია კაცობრიობა და სამყაროს ნაწილია ადამიანი. როდესაც ქრისტე მოდის ქვეყანაზე, ეს სამყარო უნდა აღადგინოს.
ქრისტეს შობა ეს არ არის რაღაცა უბრალოდ ერთი კაცის ერთი კაცისაგან დაბადება. რეალობაში რა ხდება? დღეს ყველაფერი ენტროპიას განიცდის. ვარსკვლავებიც კი შეიძლება დაიშალოს და დაიწვას და მზეც პატარავდება და ყველაფერი, მოკლედ ყველაფერი მიდის უკან. სამყაროს არსი ქონდა, იმიტომ რომ ადამიანის ზეარსებაზე და ადამიანს საღვთო თვისებები ეტარებინა და საღვთო თვისებებით ადამიანებს ეხარებინათ ერთმანეთი მარადიულად ღმერთთან ერთად. და როდესაც ადამიანი დაეცა, სამყაროც დაეცა და ადამიანი რომ მოკვდა, სამყაროც კვდება. და ყველაფერი მიდის უკან. ქრისტეს მოსვლა რას გულისხმობს? რომ სამყარო იბრუნებს არს და სამყარო იწყებს აღორძინებას. ქრისტეს დაბადება უკვე გულისხმობს, რომ სამყარომ დაიწყო განახლება და განხრთობა. ღმერთი უკვე კაცობრიობამ კი მიატოვა ღვთაება, მაგრამ ეხლა ღვთაება დაუბრუნდა კაცობრიობას და კვლავ განახრთო. ამიტომ ქრისტე გახსოვთ სახარებაში ამბობს იოანეს მეჩვიდმეტე თავში: მამაო, თავსა ჩემსა წმინდა ვყოფ, რათა ესენიცა წმინდა იყვნენ. და რასაკეთებს უფალი? იღებს ამ სისხლთა ხორცს, ამ ჩვენ ბუნებას, თავის სულით ხორცს, თავის პიროვნებაზე იმოსება, პიროვნებას მოსავს და განახრთოს და წმინდავს. რატო? ჩვენ ვართ ადამის შვილები. მაგრამ ადამი რო დაეცა, ისი სისხლი და ხორცი ვართ ჩვენ. ჩვენს ვეცემით და ჩვენს სიკვდილი მოყვება ადამისაგან. ქრისტე როცა მოვიდა და გაწმინდა ეს თავისი ბუნება, სისხლი, ხორცი და თავისი კაცური ბუნება და ვინც ახლა აი ამ სისხლს და ხორცს ეზიარება, უკვე მისი შვილი ხდება. მისი სისხლი და ხორცია. სისხლი და ხორცი არის შვილობას გულისხმობს. შვილობის მადლს გულისხმობს. და უკვე მაცხოვარი ამ საიდუმლოთი მის შვილობას აზიარებს. იმიტომ რომ მან ეს გაწმინდა უკვე. და დაუბრუნა იმ საღვთო დიდებულებას, იმ საღვთო ხატებას, რომელიც უნდა იყოს სინამდვილეში ადამიანი. ამიტომ ვინც ეზიარება აი ამ სისხლს და ხორცს, ქრისტეს სისხლი და ხორცი ხდება. და უკვე მის შვილად შეიძლება იწოდოს, თუ რა თქმა უნდა ღირსეულად ეზიარება. და მერე უკვე ადამიანი ხდება უკვე ღვთის, როგორ ვთქვა, ოჯახის წევრი. და უფალი როდესაც მოვა, ის მოვა ფერცვალებაზე ეწეღა რაც ვთქვით, რომ გავრთობილი ბუნებით. და ყველაში ვის ესე იგი რომელ ადამიანშიც იქნება, ვისშიც აღმოჩნდება ეს გავრთობილი ბუნება, უცხო კი არ იქნება ღვთისაგან და კი არ ეუცხოვება მას და სინათლე კი არ დააბნელებს. პირიქით უფრო და უფრო მეტ სიხარულს მიანიჭებს. ამიტომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ქრისტეს სისხლ და ხორცე, ეს ჩვენ არ ლაპარაკობთ იგივე სისხლ და ხორცე, რომელიც უკვე ჩვენ გვაქვს. ეს არის გაღრთობილი ქრისტემ რო აიღო, ჯვარსაცვა, განაღრთო, გაწმინდა და როგორც სულიერად გაწმინდა, ისე სულიდან გვაწოდებს და მატერიალურად გვაზიარებს ამას. ამიტომ აქედან გამომდინარე უკვე ქრისტეს სისხლ და ხორცს ჩვენ აღარ უნდა უყურებდეთ როგორც ჩვენ სისხლს და ხორცს. ის აღარ არის ადამი, როგორც დაწერილი, ეს არის უკვე მეორე ადამი. პირველი ადამი იყო სამშვინველად ცხოველად და მეორე ადამი სულად განმაცხოველებელად. და როდესაც ზიარებაზე ლაპარაკობს ქრისტე, თუ გახსოვთ, ძალიან ბევრი დაბრკოლდაო, როდესაც ეს სიტყვები ახსენა, ვინ ჩემი სისხლი და ხორცი არ შეჭამოსო, იმიტომ რომ წარმართებს ქონდათ ასეთი თვისება, რომ გარდაიცვლებოდა მოძღვარი, ერთეუბნებოდნენ ჩემი გული ჭამე, მოწაფებს უტოვებდნენ თავის ხევლის ნაწილებს და ბევრმა გაიგო რაღაც ეს ჩამანური მოქმედება იყო და უფალმა უთხრა: ეს გაბრკოლებთო თქვენო? სულია განმაცხოველებელი, ხორცნი არაცარგებელი არიან, მე ეს განმაცხოველებელი სულით მომაქვს თქვენთან. ამიტომ როდესაც წერია პირველი ადამიანი იყო სამშვინელი ცხოველი და მეორე სულად განმაცხოველებელად, ეს უკვე სხვა ადამია, სხვა სისხლი და ხორცია. ეს არის ჩვენი შვილობის საწინდარი უფალთან. გისმენთ ზარია ეთერში. გისმენთ. ალო. გისმენთ. დავლოცოთ მამა. დავლოცვა მოგცეთ ერთ. აა ესეთი კითხვა გაქვს. ღვთისმშობელი როგორც ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, ქალწული იყო და
აი ქრისტეს გენეალოგიაში. ალო? გისმენთ კი, ისმის თქვენი ხმა. მამაღლა ისაუბრეთ, არ ისმის საერთოდ არ მისმის. ჩართვა. გენეალოგიაში ჩართვა. კი. რა კანონით რეგულირდება, თუ შეიძლება ამაზე რა. აა რეგულირდება რას გულისხმობს? იქ ერთი იყოს. აი დავითის შთამომავლად. რატომ იწოდება მარიამი დავითის შთამომავლობაში? დიახ. კარგი, გასაგებია. მადლობა შეკითხვისათვის. ეხლა ეს როგორ რეგულირდება? ჩვენ გვაქვს ბიბლიური გენეალოგია. არსებობს უამრავი მარტო ბიბლიური გენეალოგია არ არსებობს. ეხლა არსებობს ინდუეთის მეფების გენეალოგია, ჩინეთის და ათასი ასურელების და ჩვენს გვაქვს ხო ქართველებს ისტორია რამდენი შემოგვჭა ქართული მეფების გენეალოგია. როდესაც შევ ლაპარაკობთ ადამის გენეალოგიაზე, ადამი იყო კაცობრიობის მეფე. ამიტომ ადამიდან დაწყებული გენეალოგია ძირითადად ხას უსვებს სამეფო გენეალოგიას. ანუ ყურადღებას აქცევს იმ ადამიანებს, რომლებმაც ზეციური მეფობის პატივი შეინახეს. და იწყება ასე, რომ ადამს იშვილი, რომელმაც გაუმართლა და ღვთისმსნებებზე დადიოდა უფრო კარგად, კურთხევა მასზე გადადიოდა პირშუობის და პირველობის. და ასე არის ნოე ცაქარი, მათუსალა ცაქარი და ის დიდი პატრიარქები. ამის შემდეგ ჩვენ იგივეს ვხედავთ ებერს, აブラამს. მამამთავარია ისიც. ისიც პატრიარქია და მეფია თავისი ერის. პატრიარქალურად. მე ვხედავთ, რომ თვითონ აი ეს დიდი გენეალოგიის წარმომადგენლები თვითონ ამეფებს ამათ ღმერთი. დავითი გაამეფა და უთხრა, რომ შენ ვისაც უმზადებს აღდარს, ის შენგან დაიბადება. რადგან ასეთი ჭკვიანი ხარ და იცი რომ ღმერთია ნამდვილი მეფე და ხალხს ადამიანის წესებს და კანონებს და რაღაცა ფორმებს კი არ ასწავლი, არამედ ღვთისას, ამიტომ შენგან დაიბადება ეს კაცი. შენგან დაიბადება თავად ღმერთი. და უკვე იქა გვაქვს ჩვენ დავითის გენეალოგია. ეს მთლიანად ბიბლიას სამეფო გენეალოგია. პატრიარქალური მეფობა, ეს ადმინისტრაციული მეფობა თუ რა არის? სრულიად სამეფო მეფობა. და მე რკი ვხედავ ცოტა უცნაურობას. მე ვხედავ ასეთ რამის, რომ დავითისგან კი მოდის ეს მეფობა, მაგრამ აი ბოლოში უკვე. ბოლოში. იქ ჰეროდემ წაართვა მეფობა, ისრაელის ნამდვილი მეფე აღარ აყავს და ისე გამოდის, რომ ისინი ვინც მართლა სულით მეფეები არიან, უკვე სახელმწიფო აღარ აღიარებს მათ მეფეებად. მე ხა დღესაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენერს ყველა შემთხვევაში ეყოლება სულით ვიღაცა ღირსეული ერისთავი, მეფე და მაგრამ ის შეიძლება უკვე სხვა აი ამ დღევანდელი სამთავრობო სტრუქტურების მოდელს აღარ მოერგოს და უკვე იყოს ჭრილში. იმას უკვე აღარავინ აირჩევს. და ზუსტად აი ამ სამეფო გენეალოგიის წარმომადგენელი არიან მარიამი და იოსები. მარიამი და იოსები არიან ნათესავები. აქედან გამომდინარე ორივე იუდეველია. და აქედან გამომდინარე ისინი ერთ ტომს ეკუთვნიან. იმიტომ რომ ებრაელებში არის როგორი წესი, რომ იუდევლებს არ შეეძლოთ ჯვარი დაეწერათ მაგალითად მანასეს ტომის წარმომადგენლებთან. და მანასეს ტომს არ შეეძლო შეუღლებულიყო რებუამის ტომის წარმომადგენელს ან სხვა კიდევისთან. ანუ მხოლოდ და მხოლოდ ლევიტელებს შეეძლოთ, სამღვდელო ტომს შეეძლო, ყველა ტომიდან ცოლი მოეყვანან და ყველა ტომზე გაეთხოვებინა თავის ქალიშვილი. ანუ მხოლოდ სამღვდელო ტომი ააკავშირებდა მათ ერთმანეთთან. და ყველა ტომს ყავდა მღვდელი თავის ნათესაობაში. ამიტომ მარიამი მიჩნეულია, რომ ის არის იუდეველებისა და ლევიტელთა შთამომავალი. რას გულისხმობს ეს?
ლევიტელთა ტომი არის მოსეს ტომი, აარონისა და მოსესი და იუდეველთა ტომი არის იუდასი, რომელმაც მიიღო კურთხევა, რომ მისგან დაიბადებოდა ქრისტე. ამიტომ ეს გენეალოგია პირველი, რადგან სამეფო იყო, უბიწოდ ინახებოდა, რადგან სამეფო იყო, უბიწოდ ინახებოდა და მეორე ის, რომ ეს იყო რჩეულთა გენეალოგია ამავე დროს და ის, რომ ღვთისმშობელი მამაკაცი არ არის და გენეალოგია მამაკაციდან ითვლება, ეს არ გულისხმობს იმას, რომ რაიმე კანონს გადაცდა ქრისტეს დაბადება, იმიტომ რომ იოსებიც, მისი ეგრეთ წოდებული მამაც, იუდეველია და კაციდან აითვლება ტომობა და მისი ცოლად წოდებულია მარიამი, რომელიც ამავე დროს ნათესავია მისი ტომითაც იუდეველია და რჯულის გაფორმებითაც იუდეველია. იუდეველებში როგორი წესი იყო? თუ мама сахელს დაარქმევდა შვილს, სხვას არ ქონდა უფლება სახელი დაარქვა შვილისათვის, თუ კაცი ბავშვს სახელს დაარქმევდა, ის იყო მისი мама. ამიტომ ანგელოზი იოსებს ეცხადება და ეუბნება, რომ მას იესო უნდა ეწოდოს და დაარქვი მას იესო და ის უწოდებს მას იესოს და აღიერებს მის შვილად, შვილად შემოყავს უკვე და ის უკვე ხდება წინასწარმეტყველობით იუდეველთა ტომის წარმომადგენელი. თორე მარტო ქალით იუდეველთა ტომის წარმომადგენელი ვერ იქნება, იმიტომ რომ мама შეიძლება ყავდეს სხვა, მამიდან ისაზღვრებოდა. ეს ეხა დღეს როა ებრაელები რო საზღვრავენ ქალით, ეს არის 1870 წელს მიღებული კანონი, იმიტომ რომ ისრაელის სახელმწიფო რო შეექმნათ, მოსახლეობა ჭირდებოდათ, უფრო დიდი რაოდენობით ყოლოდათ, რომ სახელმწიფო სტატუსი მიეცათ ამ თემებისათვის. და მაშინ შემოიღეს ეს კანონი, თორე მანამდე და საერთოდ წესითაც მამიდან აითვლება გენეალოგია. და რადგან იოსები მას უკვე სახელს უწოდებს, რადგან იოსებს უკვე ის შემოყავს თავის შვილად და არ გააგდო მარიამი და ანგელოზი ეუბნება, ნუ გეშინია მაგისი მაქალისო, იმიტომ რომ ას ცუდი არაფერი ჩაუდენია, სულიწმინისაგან არის დაფეხმძიმებული და მიიღე ის შეცოლათო, აი როდესაც მიიღო ის ცოლად და სახელი უწოდა უკვე შვილს, ის უკვე ქრისტე იწოდება სრულფასოვან იუდეველთა მოდგმაში და სრულფასოვნად უკვე იმ გენეალოგიას ემორჩილება, რომელი გენეალოგიაც არ მოცემული გვაქვს ჩვენს ახარებაში. სარი ეთერში გისმენთ. დავლოცეთ ვაო. დავლოცეთ. ესეთი შეკითხვა მაქვს, აი არის მაგალითად ადამიანი გარდაცვლილი და გავიდა 40 მამაო და 40 შემდეგ წლის თავი ჯერ არ მოსულა და თუ შეიძლება მამა ამ შუალეთში 40 შემდეგ თუ შეიძლება რომ აი ადამიანს სურდეს მამა მაგალითად ქორწილის გადახდა და ესე თუ შეიძლება რომ გადაიხადოს ადამიანმა რომ წმის თავი რო არ შესრულდეს მანამდე მამაო, ეს აბაზები და რომ იპასუხო თუ შეიძლება. მადლობა კითხვისათვის. 40-მდე საერთოდ თუ ახლობელი გარდაიცვალა ოჯახში, 40-მდე ახლობლები მიუხედავად იმისა მსგებსია არ არის მსგებსი, არის მარხვა, არ არის მარხვა, უძველეს ქრისტიანული წესია, რომ ახლობლები თავის მიცვალებულებზე მარხულობენ. არ აქვს მნიშვნელობა რა ლიტურგიული რა მონაკვეთია წელიწადისა. ეს ლიტურგიული მონაკვეთი არის საერთო მონაცემი, საერთო მოთხოვნა. მაგრამ თუ ვინმე ახლობელი გარდაიცვალა, 40 დღე მასე უნდა იმარხულოს. აი ამ მარხვის პერიოდში არაფერი ქორწილი არ შეიძლება და ჯვრის წერა. ეს იქნება სრული უპატივცემულობა მიცვალებულისა და ნუ არანაირად გამართლებული ეს არ იქნება. არა ქრისტიანული მორალიტეს გამართლებული ვერ იქნება. მაგრამ 40-ის მერე წლისთავამდე შესაძლებელია. 40-ის მერე წლისთავამდე უკვე დასაშვები. გისმენთ ზარი ეთერში. დამლოცეთ მამაო. დალოცვა მოგცეთ ღმერთო. დამლოცეთ მამაო. გისმენთ. დაგლოცოთ უფალმა. გისმენთ, გისმენთ. დამლოცეთ მამაო. დაგლოცოთ ღმერთმა, გისმენთ, თქვით, ილაპარაკეთ. მამაო, ასეთი შეკითხვა მაქვს.
ასეთი შეკითხვა მაქვს, რა დატვირთვა აქვს აი ამ მსგებს? რა დატვირთვა აქვს? გისმენთ? რა დატვირთვა აქვს? გაიტიშა, კარგით, ნუ იმ კითხვას უპასუხებ, რაც გავიგე. მადლობა შეკითხვისათვის პირველ რიგში. საერთოდ მსგებს რა დატვირთვა აქ? მსგებსი ეს არის ამ ტერმინის ქვეშ ჩვენ გულისხმობთ რაღაც სამზადის და სრულიად ხსნილს, ანუ აბსოლუტურად განთავისუფლებას დაწესებული ლიტურგიული მარხვებიდან. ანუ ეორტოლოგიური ციკლის ყველა მარხვებისაგან მსგებსი, სადაც გვიწერია, გვანთავისუფლებს ჩვენ საეკლესიო წესი. ანუ დატვირთვა მსგებსის რა არის? მსგებსის დატვირთვა ის არის, რომ სანამ ქრისტიანები ძალიან ძიმე მარხვას დაიწყებდნენ, შეუდგებოდნენ ძიმე მარხვას, მანამდე ეკლესია აძლევდა უბრალოდ თავისუფლებას, რომ ყველანაირი საკვები მას შეეძლო მიეღო და არ ქონდა შეზღუდვა არაფერზე. რაღაცა ეს ერთგვარი შემსუბუქება იყო მორწმუნეებისათვის, იმიტომ რომ მაინც მარხვა რაღაცა თავისებურ სირთულებთან არის დაკავშირებული. და ასევე არის, მარხვამდე ჩვენ გვაქვს მსგებსი და მარხვის მერე ჩვენ გვაქვს კიდევ მსგებსი. სამწუხაროდ მე-18 საუკუნეში ბერმონაზვნებმა ეს წესი, როგორც სხვა სამონასტრო წესები, გადააკეთეს. მერე მათი მონასტრიდან, როდესაც ახლა სახელებს არ ვასახელებ სპეციალურად, როდესაც მათი მონასტრიდან იქნა არჩეული პატრიარქი, ერთ-ერთი დიდი საღდრის საჭეპრობელად, დაწესდა ისე, რომ აღდგომის მერე მსგებსი გაუქმდა. და ცოტა უცნაური რაღაცაა, რომ შობის მარხვის მერე ორკვირიანი მსგებსი გვაქვს ჩვენ და აღდგომის მარხვის მერე ქრისტე აღდგას მსგებსი გაუქმდა. რეალობაში ჩვენ რჯულის კანონშიც გვიწერია, რომ დიდი მარხვის წინ და ბოლოს გვაქვს დიდი მსგებსები. ანუ ეხლა გვაქვს თავში მსგებსი და მერე ბოლოში, როდესაც მარხვა დამთავრდება, უფლის ამაღლებამდე, სანამ ერთმანეთს ვეუბნებით ქრისტე აღდგა, არის მსგებსი. ანუ ქრისტე აღდგას, ერთი ვინც შეიძლება ქრისტე აღდგაზე ალბათ იმარხულოს, ეს არის ალბათ ვისაც ქრისტეს აღდგომა არ უხარია. ამიტომ ძველ ეკლესიაში ქრისტეს ამაღლებამდე, სანამ ერთმანეთს ვეუბნებოდით ქრისტე აღდგა, ზოგ ეკლესიაში ამაღლებამდე იყო, იმამდე სულთმოფენობამდე იყო, ზოგან ამაღლებამდე იყო მსგებსი. მსგებსი გულისხმობდა იმას, რომ ადამიანს დაესვენა რაღაცა აი ამ ხორციელი მარხვისაგან. მაგრამ რეალობაში ხა ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, ეს უფრო ფიზიკური დასვენება კი არ არის, უფრო გონებრივი დასვენებაა. იმიტომ რომ მარხვის დროს ადამიანი მარტო ფიზიკურად კი არ მარხულობს, გონებრივად მარხულობს. როდესაც მას რაღაცას უკრძალავენ, ეს მისთვის არის ძალიან შემაწუხებელი. და თვითონ ეს გაგება აკრძალვისა უკვე მარხვა. უკვე მე რო რაღაცას მიკრძალავ, უკვე თავისთავად რაღაცა შეზღუდვა. და ახლა ადამიანმა შეიძლება დიდათაც არ გაახსნილოს. აი რა ხა რო თქვა, ახლა მსგებს იმას კი ანიშნავს, რომ მაინც და მაინც მარტო ხორცი უნდა ჭამოს ან რაღაცა ქონიანი და ცხიმიანი და ცვილიანი. ამას კი არ გულისხმობს. ცვარიანი. აი ყველაფერს გულისხმობს რაღაცნაირად, რომ აღარ არის მარხვა, არის შვება და აღდგომა. თვითონ მსგებს ჰქონდა ორი დატვირთვა. პირველი უფრო იყო ის, რომ აი საერთოდ ესე აღწერენ. ამისი თეოლოგიურად რო აღწეროთ, ეხა მსგებსი რას ნიშნავდა? თეოლოგიურად მსგებსი ნიშნავდა ასეთი გაგება ჰქონდა, რომ დიდი მარხვა გულისხმობდა, გახსოვთ, იქ არის მეორდმოსთვის მოხსენება, ადამის დაცემა და სხვადასხვა მოსახსენებლებია დიდი მარხვის კვირეულებში. ეს გულისხმობდა ადამიანის დაცემას, მაგრამ დაცემამდე ადამიანს ჰქონდა სამოთხეში მსგებსი. ანუ სამოთხე იყო მსგებსი. და როდესაც დაეცა
იმის მერე დაწესდა და დიდი მარხვა. მანამდე ერთი რაღაცა ქონდა უბრალო აკძალული ერთი ხე არ ჭამდა. დაანჟენ ყველაფერს ჭამდა. და როდესაც დაეცა იმის მერე უკვე დაიწყო გლოვა და ტირილი და მწუხარება. აი ეს გლოვა და ტირილი არ დიდი მარხვა. დიდი მარხვის მერე მსგებსი გულისხმობს რომ ქრისტე დაიმარხა, აღდგა და უნდა იყოს აღდგომა. და აღდგომის შემდეგ უკვე აღდგომა გულისხმობს აღდგომის მერე აღარ იქნება მარხვა სასუფეველში. და იქნება სრული მსგებსი. ანუ ზატიკობა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, ახსების დღეები, როდესაც დადგება ის ახსების დღეები, როდესაც როგორ წერი აღესრულება ჟამი წარმართანი, აღესრულება ამ ქვეყნიური ჟამი, ასრულდება ყველა გამოსასყიდი გადახდილი იქნება უფლისაგან და კაცთაგან. არა, დადგება აღდგომა. და აღდგომას აღარ იქნება უკვე მარხვა. სასუფეველში აღარ იქნება მარხვა. ამიტომ მსგებსი ის მონაკვეთი გულისხმობს იმას, რომ სან აღდგომა დღეს უკვე უფალი იქნება ჩვენთან და როცა უფალი ჩვენთან იქნება, ჩვენ უკვე აღარ მარხულობთ. ზუსტად ასეა სახარებაში, თუ გახსოვთ თქვენ, მაცხოვარი ამბობს, რომ ოდესო ავმაღლდე მაშინ იმარხონო. და სანამ ამათთანაა, რომ მარხვა არ ჭირდებათ. ამიტომ ქრისტეს აღდგომის მერე მოციქულებთან იყო მაცხოვარი. და ამ ისტორიულ ამბავსაც ვიგონებთ ჩვენ, რომ მაცხოვარი მოციქულებთან იყო და მოციქულები არ მარხულობდნენ. და აღდგომის მერე როცა ადამიანი ცხონდება, მათაც არ ექნებათ მარხვა. ამიტომ აი ამ ამბავის ესე რომ ვთქვათ, ლიტურგიული მოქმედება და გახსენება არის მსგებსი. თუ რადგან თავად მარხვა არის გლოვა და ტირილი. გისმენთ ზარი ეთერში. დამლოცეთ მამაო. იქით რა მაინტერესებს, აი როდესაც ადამიანი იბადება, მაშინ ის ადამიანი არის უცოდველი, ხო, მაგრამ ყველა ადამიანს თან მოყვება აი ადამის ცოდვა, რასაც ქვი. აი ამის გარდა იქით რა მაინტერესებს, აი რამდენად ახდენს გავლენას მშობლების და უფრო აი ცოდვები ბავშვის ცხოვრებაზე და მერე იმის სულიერ და ხორციელ განვითარებაზე, აი რამდენად არის აი გავლენის ქვეშ და უშოთ მშობელს როცა აქ რაღაცა ხო ამბობენ, რომ აი მშობლის ცოდვა შვილზე გადადის და რაღაც აი ეს აი ამ ფორმით ეხა ზუსტად ესე არ გადადის, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რა სახის გავლენას ახდენს აი ბავშვზე მშობლის მიერ ჩადენილი ცოდვა იმის მომავალ ცხოვრებაში, მერე. აჰა, გასაგებია. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო კითხვაა. ამ კითხვაზე ხშირად არის ძალიან ცნობილი პასუხები. იმიტომ რომ ერთნი ამბობენ ძალიან უკიდურესად, რომ მშობლების ცოდვა საერთოდ არ გადადის თითქოს, მეორენი ამბობენ რომ რაღაცა საშინელი ფორმებით გადადის იურიდიულად. აქაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამე, რომ ცოდვის რამოდენიმე სახეობა არსებობს. სამწუხაროდ მეუბნები რომ ხუთ წუთში უნდა დავამთავროთ და ვეცდები რომ ხუთ წუთში ჩავეტიო. ცოდვის რამოდენიმე სახეობა არსებობს. არის პიროვნული ცოდვები. გახსოვთ პავლე ამბობს, არისო ხორციელი ცოდვა, არსებობსო სულიერი ცოდვა. არსებობს პიროვნული ცოდვები. რა იგულისხმება ამაში? როდესაც ღმერთმა არსებობს ესეთი პირშუების განგებულება. როდესაც ღმერთმა წინასწარ თავის ცოდნით ჩვენებურად რო თქვა, გადახედა კაცობრიობას, დაინახა რომ ყველაზე კარგი და ყველაზე ნაკლებად ცოდველი სამოთხეში იქნებოდა ადამი. იმიტომ რომ შექმნა ანგელოზები, შექმნა სამყარო, შექმნა ცხოველები და ეხლა უნდა შექმნას ყველაზე დიდი არსება, თავისი ხატება. ანგელოზები რო შექმნა, ვიღაცები გადარჩენ, ვიღაცები დაეცნენ. ანგელოზება შეძლეს უკვე არდაცემულიყო. ვიღაცები დაეცნენ. და იყო როგორც ამბობთ, ხო, დემონები და ანგელოზები. მაგრამ ეხლა უნდა შექმნას ყველაზე რთული არსება, ყველაზე დიდი არსება. ყველაზე დიდი არსება არ დაეცეს, ძალიან რთულია. ამიტომ რასაკეთებს ღმერთი? წინასწარ იცის, რომელი პიროვნება ისი გამკეთებელია და ყველაზე ძლიერ სვავს სამოთხეში. და იცის, რომ თუ სამოთხეში ისეთ კაცს დააყენებს, რომელიც ცუდად დაეცემა, უფრო დიდი ზარალი იქნება კაცობრიობაზე. კაინი რო ყოფილიყო ან სხვა, თავს მოიკლავდა ან ცოლს მოკლავდა ან ევას მოკლავდა, ვარ საერთოდ კაცო კატასტროფა იქნება. მაგრამ სვამს ისეთ კაცს, რომელიც ყველაზე ნაკლებად შეცოდავს. ეს რას გულისხმობს? თუ ადამი ყველაზე ნაკლებად შეცოდა, გულისხმობს, რომ ჩვენი ყველა მოკვე შევცოდეთ.
ამიტომ არსებობს ადამიანის ცოდვა, რომელიც სამართლიანად ყოველ ადამიანზე გადმოდის. ყველა არის ბრალდებული ამ ცოდვაში. მაგრამ რადგან თავში ადამია უფრო ნაკლები ბრალეულობით გამოვედით. ახლა მეორე, რას ნიშნავს ცოდვის გადასვლა? ცოდვა გადადის ბუნებითად და გადადის სულიერად. ახლა როგორ გადადის ეს? შედეგობრივად. როდესაც მე მაქვს სულიწმინდის მადლი, თქვათ, ვიხაცის მამას. და ცოდავს, ის სულიწმინდის მადლი აკლდება მას. და მის შვილზე უკვე სულიწმინდა სულიწმინდის ნაკლით გადადის ის უკვე. ის დაკლებულად უკვე აძლევს სულიწმინდას თავის შვილს, ვიდრე შეეძლო მიეცა. არის წინაპრებისგან დაგროვილი მადლი. ეს მადლი პირდაპირ წერია. ცოდვა 1000 თაობამდე. ის მადლი 1000 თაობამდე, ცოდვა 3-დან 4 თაობამდე. რას გულისხმობს ეს? რომ მადლი არის კარგება. და წინაპრების მადლი შეიძლება ცოდავდეს. აი ვიღაცა დაიბადოს, მეტად ცოდავდეს, თითქოს არის ჯებოდეს და ვიღაცა ნაკლებად ცოდავდეს და ღვთისამსჯავროზე კი ყველა სამართლიანად გასამართლდება. მაგრამ ქვეყანაზე ქვეყნიური მადლი თურმე დაუგროვებია კაცობრიობას. იმას არ უკარგავს ხმშტი. სხვა არის აღდგომას, როცა ქვეყნიერება და ქვეყნიური ხორცი ჩამოცილდება. როცა ახალ ხორცს შეიმოსავს კაც, იმ ახალ ხორცში ახალი განკითხვა იქნება. დღეს ცოტა სხვა განკითხვა. დღეს შეიძლება ვიღაცა ჯანმრთელი იყოს, ცოდავდეს, მაგრამ წინაპრების მადლი ასრულდგნულდეს. და განკითხვაზე საერთოდ განადგურდეს. ვიღაცა ავათიყოს, არც ცოდავდეს და მაინც რაღაცა უზარმაზარ ტვირთულობდეს და იმ სინანულით თავისთავად კი რაღაც წინაპრების გამოილოცოს და გამოითხოვოს წამებით. ანუ რა იგულისხმება? ეს არის შედეგობრივი, არ არის იურდიული. თუ ვიღაცის мама მოკლა, კაცი მიშვილს არ მოკლა, არ მოკითხავენ რომ კაცი რატო მოკალი? იურდიულად არ გადადის. გადადის შედეგობრივად. მას რა მადლიც დააკლდა ამ დროს სულიწმინდის, ის გადადის მშთავმავლობაზე რა თქმა უნდა. ამიტომ გამოსყიდვა რას გულისხმობს? გამოსყიდვა გულისხმობს ის რაც შეუცოდავს. ის მადლი რა მადლის დაკარგა, ის მადლი დაიბრუნოს კაცობრიობა. დაიბრუნოს კაცობრიობა. ამიტომ სახარებაში პირდაპირ წერია ერთ ადგილზე რომ ვინცოდაო ამათ მშობელთა ამისთაო და არავინო ესო უკვე ჩემი განგებულებაო. ანუ არსებობს მშობლების ცოდვაც, არსებობს პირადი ცოდვაც და არსებობს კიდე ღვთის განგებულება. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი საიდუმლოება, თუმცა არაფერი ცოდვა თუ მადლი უკვალოდ არ ხრება. როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ცოდვა არ გადადის ან რაღაცებს, უკვე ვამბობთ რაღაცა უკვალოდ ხრება. არაფერი ხრება უკვალოდ. არც მადლი და არც ცოდვა. უბრალოდ მადლი, რადგან ბუნებითი მდგომარეობა 1000 თაობამდეო და ანუ მიდის დაუსრულებად. და ცოდვა იქ მოიკითხება და ამაზე ვიღაც ვიღაცები კაცობრიობაში და მოდგმაში ხშირად ბავშვებიც კი აი ესე უცნაურად რა ვიცი ასურს აგებენ ხოლმე მიწიურად, თორე ესეც თვითონ გამართლებულები არიან და ღმერთმა ჩვენ იმათან მოგვახვედროს კიდე და მათ წყალობას ღირსკოს. დიდი მადლობა შეკითხვებისათვის. ეხლა მეუბნებია რომ უკვე გადაცემა მოიწურა. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.